BMG დილა მშვიდობის ყველას, დღეს 2 აგვისტოა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ტელეპიროლზე BMG წარმოგიდგენთ საქმიან დილას, ყველას წარმატებულ ბარაქიან დღეს გისურვებთ, საპრეზიდენტო არჩევნების თარიღი გუშინ გახდა ცნობილი, ბოლოჯერ პირდაპირ წესით ქვეყნის მთავარსარდალს ამორჩეველი 28 ოქტომბერს აირჩევს და ვიდრე ჩვენი საარჩევნო ხარჯებს და CSGO, კომპანია CSGO ხმებს დაითვლის, ანამდე უფრო კონკრეტული რეიტინგები ამ შემთხვევაში რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ და გაგახალისოთ ამ შედარებით გიარა და უკვე მილევად სატელევიზიო სეზონისას. Forbes-მა ყველა დროის ყველაზე მაღალ შემოსავლიანი ფილმების სია განაახლა და გამოაქვეყნა. ჯეიმს კამერონი ართმობს ლიდერობას და მისი ორი ფილმი ავატარი და ტიტანიკი აშკარად ძალიან დიდი სხვაობით არიან წინ. ავატარი 2009 წელს გამოვიდა და ჯამში 2 მილიარდ და 800 მილიონ დოლარამდე შემოსავალი მიიღო. ამასთან ავატარი არის ყველაზე მომგებიანი ფილმიც და შემოსავალი ფილმის ბიუჯეტს 14-ჯერ აღემატება. მომგებიანობით მეორე ადგილზე იურული პერიოდის სამყაროა, რომლის შემოსავალი ბიუჯეტს 13-ჯერ აღემატება. მაღალშემოსავლიანების ფილმების ათეულში 2018 წელს გამოსული 2 ფილმიც მოხდა, რომელთა შემოსავალი ჯერ კიდევ იზრდება. და იგი პროგრესირებადია, ეს არის მე-4 ადგილზე მყოფი შურის მაძიებლები, უსაცრულობის ომი და მე-9 ადგილზე შავი პანტერა, ორივე Marvel Studios ეკუთვნის და ჯამში ამ წუთისთვის, ამ მდგომარეობით Forbes-ი 3 მილიარდ 400 მილიონი დოლარის შემოსავალს უქალის. ანა ლაპიაშვილი დილიდანვე მიერთდება იმ ჩამონათვალის გასაზიარებლად, რომელიც ასე ვთქვათ წარმოგიდგინეთ უკვე. ანა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის გიორგი, სხვათა შორის იმ სახეობის ჩამონათვალი მაქვს მიმომზადებული შესაგებებლად, რომლის ფილმებმაც 2017 წელს ყველაზე დიდი კომერციული მოგება მიიღო. 2018-ს რა თქმა უნდა წლის ბოლოს დავითვლით, ვინ დიზელი იყო პრესტიჟული სიის ლიდერი, მისი ლიდერობა ფრანჩაიზის ახალმა ფილმმა The Fate of the Furious-მა განაპირობა. ამ სიაში მეორე ადგილს კი დიზელის პარტნიორი ფორსაში დუიენ ჯონსონი იკავებს. გახმაურებულმა პროექტმა შთამბეჭდავი ფინანსური მაჩვენებელი აჩვენა, საუბარი არის 1,230 მილიონ შემოსავალზე. კიდევ ერთი მსახიობი, სხვათა შორის რომელიც სამეულში შედის, ეს არის გალ გადოტი, თავისი სუპერ ჰიტით ქალი საოცრება. ათეულში მყოფი ჰოლივუდის ვარსკვლავების ათეულში ასევე არიან, როგორც გითხარით, გალ გადოტი 1,400 მილიონით, ემა უოტსონი 1,300 მილიონიანი შემოსავლით, რომელიც მისმა ფილმმა აჩვენა, ჯონი დეპი 1,100 მილიონიანი შემოსავლით, დეიზი რიდლი 1,80 მილიონით, ტომ ჰოლანდი 888 მილიონი დოლარით, კრის პრატი 864 მილიონით, კრის ჰიმვორთსი 845 მილიონით და ჯონ ბოეგა 815 მილიონი დოლარით. ჰოლივუდის ბიზნესია და თან წარმატებული პროექტების შემთხვევაში რიცხვები გვიდასტურებს, რომ ძალიან მომგებიანი ბიზნესი. თავსაღად მომგებიანობას ფინანსური წლის დასრულების შემდეგაც გაგაცნობთ. მოდი ჯერ საწვავის მომხმარებლებისთვის განსაკუთრებით საინტერესო ინფორმაციაც გავაახლოთ. ივნისში მაისთან შედარებით ბენზინი თითქმის 3%-ით არის გაძვირებული. ეროვნული ბანკიც ადასტურებს, რომ 2018 წლის ივნისში წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ინფლაცია 2,1% შეადგინა, ხოლო წინა თვესთან შედარებით ფასების საერთო დონე არის 0,6%-ით შემცირებული. ინფლაციის ცვლილებაზე კი ერთ-ერთი გავლენა სწორედ ბენზინის ფასის ცვლილებამ გამოიწვია. ისევე როგორც თავის დროზე თუ კი რაიმე მოახდინა გავლენა ინფლაციაზე, ეს იყო სწორედ აქციზების განაკვეთების ზრდა, რაზეც გადაწყვეტილება ცალსახად საქართველოს მთავრობამ მიიღო. ეროვნული ბანკში ასევე განმარტავენ, რომ 2018 წლის დასაწყისიდან ერთჯერადი ფაქტორების გავლენა წლიური ინფლაციის მაჩვენებელზე იდეაში ამოწურულიც, რის გამოც ამ პერიოდში მან შემცირება და მილევადობის ეტაპი დაიწყო, თუმცა ერთჯერადი ფაქტორებიდან კვლავ მოქმედებს
გაზის გადასახადის მომატება, რაც გასული წლის აგვისტოში მოხდა. ამას დაემატა 2018 წლის იანვრიდან წლის და ელექტროენერგიის გადასახადის გაძვირება, აღნიშნული კომუნალური გადასახადების მატების გავლენამ წლიური ინფლაციის მაჩვენებელი ივნისში 0.9%-ზე შეადგინა. ეხლა ნავთობის თემა, რაც დავაანონსეთ კიდევ, ყველაზე მსხვილი დადასტურებული რეზერვები მსოფლიოში ნავთობისა აქვს ვენესუელას. World Atlas-ი პირდაპირ წარმოგვიდგენს თემას, რომ ვენესუელამ, როგორც მსოფლიოში ნავთობის უმსხვილესი მარაგების მქონე ქვეყანა, მას თუ დიდი ხნის წინ გაუსწრო საუდის არაბეთს, რომელიც ამჟამად მეორე პოზიციაზეა. ორივე ქვეყანა ერთად კი მსოფლიო ნავთობის მარაგების არც მეტი არც ნაკლები 1/3-ს ფლობენ. ასეა. და ვიდრე ანა შემოგვიერთდება, მსოფლიოს 10 ქვეყანა ყველაზე მეტი ნავთობით არის შემდეგი, ეს არის ვენესუელა. საუბარია 300 მილიონ ბარელზე, რომელიც არის რეალურად მის განკარგვაში და მას მოყვება ფაქტურად საუდის არაბეთი 266 მილიონით, კანადა მესამეზეა 179 მილიონით, ირანი 158 მილიონი, ერაყი 152, ქუვეითი 101 მილიონი ბარელი და არაბთა გაერთიანებული საამიროები თითქმის 100 მილიონი, მაგრამ 97 მილიონ 800,000 ბარელზეა საუბარი, რუსეთი 80 მილიონით, ლიბია 48 მილიონ 363 ბარელი. საქართველოს მეზობელი აზერბაიჯანის სიაში მე-20 ადგილზეა 7 მილიონი ბარელი ნავთობის დამადასტურებელი რეზერვები. და მიუხედავად იმისა, რომ სიაში პირველი არ არის, ექსპორტის კუთხით, მეგობრებო, კვლავ საუდის არაბეთი ლიდერობს მსოფლიოში ნედლი ნავთობის ექსპორტის თითქმის 16%, სწორედ საუდის არაბეთზე მოდის და მიუხედავად ამ ქვეყნის, ანუ ვენესუელას პირველობისა მარაგების კუთხით, ვენესუელაზე მოდის მსოფლიო ექსპორტის მხოლოდ 2.7%. აი, რაც შეეხება კომპანიებს, რომლებიც ნავთობის ყველაზე მეტ მარაგებს ფლობენ, 2017 წლის მდგომარეობით მონაცემები შემდეგია. ExxonMobil Corporation ეს არის თითქმის 3 მილიარდი ბარელის 2 მილიარდი 940 მილიონი. მას მოყვება ConocoPhillips'i მილიარდი 974 მილიონით, Chevron მილიარდი 916 მილიონი, EOG Resources მილიარდი 808 მილიონი და BP მილიარდი 670 მილიონი ბარელი. მე მირჩენია, რომ ისევ საქართველოს დაუბრუნდეთ. Forbes-მა მით უმეტეს ამჯერად ინტერნეტ პროვაიდერის შემოსავლებით დაითვალა. პირველ კვარტალში კომპანიებმა 92 მილიონ 300,000 ლარზე მეტი შემოსავალი მიიღეს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით აქედან ყველაზე მეტი შემოსავალი მაგთიკომზე მოდის 48 მილიონ 826,000, სილქნეტმა 40 მილიონი შემოსავალი მიიღო, ახალი ქსელები 3 მილიონ 367, გასული წლის ანალოგიურ პერიოდში აღნიშნული კომპანიების შემოსავლები 88 მილიონ ლარს აღემატებოდა. გიორგი, შეგვიძლია ისიც დავამატოთ ამას, რომ ივნისისთვის მონაცემებით ყველაზე მეტი აბონენტი ამ სეგმენტში სწორედ მაგთის ყავდა და შემოსავლების შესაბამისათაც მას უფიქსირდება 322,551 მომხმარებელი. მას სილქნეტი მოჰყვება 269,167 და ახალი ქსელები 35,511 მომხმარებელი. GCG-ს შემთხვევაში ყველაზე მეტი აბონენტი მას ივნისში 15,727 დაუფიქსირდა. ტრადიციულად თბილისში არის ყველაზე მეტი მომხმარებელი სწორედ ამ ქსელებისა. წლის მეორე კვარტლის მონაცემებით კი დედაქალაქში 347,000-ზე მეტი ფიზიკური და 23,000-ზე მეტი იურიდიული აბონენტი დაფიქსირდა. ყველაზე ნაკლები კი რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთშია. 766 ფიზიკური და 153 იურიდიული აბონენტი. ხო. ამასობაში კი ბრიტანულმა კომპანიამ, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში ან ინტერნეტის ხარისხს ამოწმებს, გამოაქვეყნა რეიტინგი, რომელშიც მოცემულია ის ქვეყნები, რომლებიც ყველაზე სწრაფი ინტერნეტით გამოირჩევიან მსოფლიოში. ინფორმაციას კომპანია 12 თვის განმავლობაში ასობით ქვეყანაში აგროვებდა, სად არის ყველაზე სწრაფი ინტერნეტი. ამისთვის ყველაზე მარდი ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთება. ანუკა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. სანამ უშუალოდ რეიტინგზე გადავალ, მანამდე მინდა საქართველოთი დავიწყოთ, რომელიც რეიტინგში ვერ მოხვდა, თუმცა საქართველოს გარკვეული წინსვლები ამ კუთხით მაინც აქვს. გუშინ გამოქვეყნებული NDA-ის კვლევის მიხედვით გამოკითხული მოსახლეობის 54% ინტერნეტს ყოველდღე იყენებს. 10% კვირაში ერთხელ მაინც, 1% თვეში ერთხელ,
5% უფრო იშვიათად, 28% არასდროს, ხოლო 1% ამბობს, რომ არ იცის ინტერნეტი საერთოდ რა არის. რა მაინტერესებს, საინტერესოა იმის შესახებ ინფორმაცია, საქართველოს სულ აი ჯამში რამდენი ინტერნეტ მომხმარებელი ყავს? დიახ, გიორგი, კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 2017 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველოში ფიქსირებული ფართოზოლოვანი მომსახურების აბონენტების რაოდენობამ 2017 წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობით 774,000 აბონენტი შეადგინა, რომელიც 2016 წლის ბოლოსთან შედარებით აბონენტების რაოდენობაზე 11,6% მეტია. ოპტიკურ-ბოჭკოვანი ქსელით მომსახურების მიმღები აბონენტების რაოდენობის ზრდის ტემპი კი სხვა ტექნოლოგიებთან შედარებით მაღალია. 2017 წლის ბოლოს 540,000 ოპტიკურ-ბოჭკოვანი ინტერნეტის აბონენტი დაფიქსირდა, რაც 2016 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 37,8% მეტია. ხოლო ეხლა რაც შეეხება რეიტინგს და თვითონ მსოფლიოს, მეხუთე ადგილს რუმინეთი იკავებს. ინფორმაციის გადაცემის სიჩქარის გათვალისწინებით რუმინეთი ერთ-ერთ ეფექტურ ინტერნეტ ზონად ითვლება. ქვეყანაში გავრცელებულია დომეინი RO, ამ დომეინზე კი რეგისტრირებული 250,000 ვებგვერდია. იმის გათვალისწინებით, რომ რუმინეთი ევროკავშირის წევრია, ქვეყანაში EU დომეინით შეგხვდებათ. მეოთხე და მესამე ადგილებს კი ნორვეგია და დანია ინაწილებენ. თუ არიან უკა ნორვეგიის და დანიის შემთხვევაში საინტერესოა ამ ქვეყნის მოქალაქეები ინტერნეტ მომსახურებით, რომელი წლიდან სარგებლობენ და წლების განმავლობაში მისი ხარისხი რეალურად გაუმჯობესდა თუ არა? აი ამ ტიპის რაღაცა კვლევის ნაწილები. დიახ, გიორგი, ნორვეგია იყო პირველი არაინგლისურენოვანი ქვეყანა, სადაც 1971 წელს ინტერნეტი გამოჩნდა. ნორვეგიაში დარეგისტრირებული დომეინი NO-ა. ხოლო დანიას რაც შეეხება, დანიაში კი ინტერნეტ ქსელი სახელმწიფო დონეზე პირველად 1999 წელს შეიყვანეს. დღეს კი ქვეყანაში მოსახლეობის 97% სწრაფი ინტერნეტით სარგებლობს. დანიას მოსდევს შვედეთი, ინტერნეტის სიჩქარის მახასიათებლით და ის მეორე ადგილს იკავებს. ქვეყანაში ინტერნეტის სიჩქარე 128 კილობიტიდან 100 მეგაბიტამდეა. შვედეთში ერთ-ერთი მსხვილი ინტერნეტ პროვაიდერი Com-Hemia, პირველი ადგილი კი ალბათ არც გაგიკვირდებათ, როცა გეტყვით, რომ სინგაპურმა დაიკავა. უცხო ნამდვილად არ არის არავისთვის, რომ ეს სახელმწიფო ტექნოლოგიურად ერთ-ერთი ყველაზე განვითარებულია. სინგაპურში ინტერნეტ შეხვდებით ყველგან, ქუჩებში, სასტუმროებში, კაფეებსა და მეტროში. ამასთან სახელმწიფო ელექტრონული მმართველობის სისტემას აქტიურად იყენებს და ყველანაირი ოპერაცია სწორედ ელექტრონული ქსელის საშუალებით ხორციელდება. ანუკა, მადლობა, სიჩქარით ნამდვილად ვერ დავიკვეხნით, სამაგიეროდ e-governance აკადემიის მიერ გამოქვეყნებულ ეროვნულ კიბერუსაფრთხოების ინდექსით. NCSI-ზეა საუბარი, 100 ქვეყანას შორის საქართველო მე-19 ადგილზეა. ინდექსი ითვლის, თუ რამდენად მზად არიან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები კიბერშეტევების თავიდან ნაწილებისა და პრევენციისთვის. საქართველოს 100 სარეიტინგო ქულიდან 64,94 მიასედი აქვს მიღებული და შედეგად მსოფლიოში მე-19 ადგილს იკავებს. ციფრული განვითარების დონით კი საქართველოს სარეიტინგო ქულა 49,66 მიასედია. რეიტინგში პირველ ადგილს საფრანგეთი იკავებს 83 ქულით. მას მოსდევს გერმანია და ესტონეთი. საქართველო უსწრებს იტალიას, რუსეთს, ნორვეგიას, ლუქსემბურგს და შეერთებულ შტატებს. რეგიონის ქვეყნებს შორის საქართველოს ცალსახად საუკეთესო შედეგი აქვს და აღნიშნულ რეიტინგში საქართველო წელს პირველად მოხვდა. რეიტინგები, სიახლეები, ანალიტიკა, სტუმრები და საინტერესო თემების გაშლა, ეს ყველაფერი 5-3 საათის განმავლობაში BMG-ს საქმიანი დილის ეთერით. საინტერესო საქმიანი დილა გვერის. 2 აგვისტოს დილას საქმიანად იწყებენ ნინო თანდილაშვილი, თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმარი მარინა დარახვალიძე. გვესტუმრება რევაზ ვაშაკიძე, ამირან ქართველიშვილი, კოტე ხაჭაპურიძე, ზაზა აბაშიძე, ბერიკო სუხიაშვილი და მამუკა სალუქვაძე. ლიკა ქარდავა მასპინძლობს ნათია კალანდარიშვილს და გიგი შუკაკიძეს. მანენა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ტრანზიტული მიზნებით გამოყენების მაჩვენებელი 3-ჯერ არის გაზრდილი. ბათუმში EBRD-ის მწვანე ქალაქების ჩარჩო ბათუმი ჩაერთვება უბრალოდ EBRD-ის მწვანე ქალაქების ჩარჩო პროგრამაში. ექსპორტირებული ქართული თაფლის 47%. არც მეტი არც ნაკლები იაპონიის ბაზარზე გაიყიდება.
და იღიდება კიდევაც. საქართველოს ბანკმა კი ამასობაში ნიდერლანდური FM-ოსგან 160 მილიონი ლარის დაფინანსება მიიღო ბანკის ცნობით, სწორედ ნიდერლანდე Financial Markets Group-ის ხუთწლიანი ამ შემთხვევაში საკრედიტო ხელშეკრულება გააფორმა, FM-ომ თანხა ლარის ობლიგაციების განთავსებით მოიზიდა. პასიანი ქაღალდები საქართველოს საფონდო ბირჟაზე დაილისტება და განთავსების აგენტი გალტენტაგარტია. მოზიდული საკრედიტო ხაზი საქართველოს ბანკს დაეხმარება ქვეყნის ეკონომიკის დედოლარიზაციის ხელშეწყობაშიც. ესეთი ამბებია. დანარჩენი ყველა სიახლეებისთვის კი ანა ლაპიაშვილია, რომელიც უკვე მზად არის საიმისოდ, რომ გაგვაცნოს ახალი ხუთშაბათისთვის მოგროვილი სიახლეები ბიზნესსა და ეკონომიკაზე. წარმატებული ეთერი. მადლობა. საფონდო ბირჟას გიორგი კიდევ დაუბრუნდებით. საავტომობილო ხელისას ვიცი, რომ შენ ძალიან საინტერესო ამბები გაქვს მომზადებული, თუმცა იქამდე ბიზნეს სიახლეების დრო და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ტრანზიტული მიზნით გამოყენების მაჩვენებელი სამჯერ გაიზარდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შეპრესა საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 2017 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 1740 ტრანზიტულ მგზავრს მოემსახურა, რაც 326%-ით მეტია 2016 წლის მონაცემებთან შედარებით. 2015 წელთან შედარებით 2017 წელს ზრდა იყო 203%-იანი. 2016-ში კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტი სულ 408 ტრანზიტულ მგზავრს მოემსახურა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების სტატისტიკური ინფორმაციის მიხედვით 2015 წელს საერთაშორისო აეროპორტი თბილისის ტრანზიტად სულ 574 მგზავრმა გამოიყენა. შესაბამისად 2016-ში 2015-თან შედარებით აეროპორტს ტრანზიტული მგზავრთნაკადი 29%-ით შეუმცირდა. 2018 წლის იანვარ-ივნისის მონაცემებით საერთაშორისო აეროპორტი დედაქალაქში 672 მგზავრს ტრანზიტული დანიშნულებით უკვე მოემსახურა. მწვანე ქალაქის გეგმის შემუშავებას ბათუმის მუნიციპალიტეტი და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ერთობლივად იწყებენ, რითაც ბათუმი EBRD-ის მწვანე ქალაქების ჩარჩო პროგრამაში ჩაერთვება. სამოქმედო გეგმის პროექტი ოფიციალურად ბათუმის მერმა EBRD-ის მუნიციპალური ინფრასტრუქტურის გუნდის დირექტორის მოადგილესთან ერთად წარმოადგინა. ბათუმის მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმა განიხილავს გარემოს პირობებზე მოქმედ სექტორებს, მათ შორის ტრანსპორტს, ენერგეტიკას, ინდუსტრიას, მიწათსარგებლობას, ნარჩენების წყლის მართვას და შემდეგ. მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმა ასევე წარმოადგენს ჩარჩო პროგრამის მთავარ ინსტრუმენტს, რომელიც ეხმარება ქალაქებს ჩამოაყალიბონ თავიანთი მდგრადი განვითარების ხედვები და სტრატეგიული მიზნები. ასევე სამოქმედო ღონისძიებები და საინვესტიციო პროექტები, რაც დაეხმარება გარემოს დაცვითი საკითხების გადაწყვეტაში. EBRD-ის მწვანე ქალაქების ჩარჩო პროგრამა მწვანე ურბანული განვითარების სრულფასოვანი ბიზნეს მოდელია, სადაც სტრატეგიულ დაგეგმვასთან ერთად გათვალისწინებულია ინვესტირება და ტექნიკური დახმარება. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტი სავარაუდოდ სიპად ჩამოყალიბდება. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით 2019 წლიდან შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი ეკონომიკის ყველა დარგზე გავრცელდება და შრომის ინსპექტორები კომპანიების შემოწმებას შეტყობინების გარეშე დროის ნებისმიერ პერიოდში შეძლებენ. ამ საკითხთან დაკავშირებით სპეციალურად შექმნილი სამუშაო ჯგუფის სამუშაო შეხვედრა რამდენიმე დღეს წინ გაიმართა შრომის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა მინისტრის მოადგილის თამილა ბარკალაიას მონაწილეობით. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე კი ამ თემასთან დაკავშირებით ამბობს, რომ შესაძლო სიპად გადაკეთება შრომის ინსპექციისა დამატებით ბიუროკრატიულ ხარჯებთან დაკავშირებული არ იქნება. ზოიძე მედიასთან აღნიშნა, რომ მსჯელობა ახალი კანონის ფარგლებში მოხდება. მისი თქმით, ძირითადი ამოცანაა შრომის ინსპექციის დამოუკიდებლობა და მეორე, კორუფციის ნებისმიერი ალბათობის თავიდან აცილება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მხარე მონაწილეობდეს შრომის ინსპექციის მართვასა და ზედამხედველობაში. მაგალითად, აუცილებელია, რომ შრომის ინსპექცია სამეთვალყურეო საბჭო ჰყავდეს და დამოუკიდებელი ორგანო იყოს. ეს კი დამატებით ბიუროკრატიულ ხარჯებს ნამდვილად არ ნიშნავს. უბრალოდ არსებული სტრუქტურის დამოუკიდებლობას ნიშნავს და იგივე ხარჯების ფარგლებში ჩაეტევა, ამბობს აკაკი ზოიძე.
მერის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურმა კი 2018 წლის იანვრიდან 2018 წლის 31 ივლისის მდგომარეობით 272 კომპანიის 674 სამშენებლო ობიექტი დააჯარიმა. ბიუჯეტში ჯარიმის სახით დაახლოებით 2.197.000 ლარია შესული. მერის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის ინფორმაციით მიმდინარე წლის განმავლობაში მშენებლობა 79 სამშენებლო ობიექტზე არის შეჩერებული. თბილისის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის მიერ სამუშაოების შეჩერების ძირითად მიზეზად კი მშენებლობის უსაფრთხოების წესების დარღვევა ფიქსირდება. ექსპორტირებული ქართული თაფლის 47% იაპონიის ბაზარზე იყიდება. ქართული თაფლი ასევე გადის არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, ყატარში, ბაჰრეინში, ერაყში, საუდის არაბეთში. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა მეფუტკრეობის სათათბირო საბჭოს პირველ სხდომაზე წარმოადგინა ეს ანგარიში და განაცხადა, რომ ქართული თაფლის ევროკავშირის ბაზარზე აღიარებისათვის მნიშვნელოვანია მუშაობის გაგრძელება. მან უკვე გაწეულ საქმიანობაზეც ისაუბრა. დავითაშვილი აღნიშნავს, რომ ქართული თაფლის ევროკავშირის ბაზარზე დაშვება შესაძლებლობაა და მაქსიმალური გამოყენებისათვის სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობს. გათვალისწინებულია ეკოლოგიური ასპექტებიც. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, მეფუტკრეობის პროდუქტის პოპულარიზაციის მიზნით საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობის მიღება მნიშვნელოვანია. 2019 წელს კანადაში, მონრეალში საერთაშორისო გამოფენასა და კონგრესზე აიპომონდია ქართული თაფლის წარმოდგენისათვის მოზამზადებელი სამუშაოებისათვის დაწყება აქვს დავალებული. ევროკავშირის თემას ვერ გავცდებით. BMG-ის მკითხველმა ალექსი პეტრიაშვილის ინტერვიუ ევროკომისიის ევროპული სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოების საკითხებში გენერალური დირექტორატის ხელმძღვანელთან ალბათ სრული ინტერვიუს სახით მოისმინა. ვინც სრულად ვერ ნახა, კიდევ ერთი ეპიზოდი უნდა შემოგთავაზოთ. კატერინა მატერნოვამ BMG-ის პოლიტიკურ მიმომხილველს ამჯერად საქართველოსთან მიმართებით ევროკავშირის სამომავლო გეგმები გაუზიარა. Ms. Maternova, welcome to Georgia again. ქალბატონო მატერნოვა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით საქართველოში. რას უნდა ველოდოთ მომავალ წლებში ევროკავშირის მხრიდან, ანუ რა სახის დახმარებას? დაახლოებით რა რაოდენობის თანხა შეიძლება განიხილებოდეს საქართველოსთვის? In fact, the support ხარდაჭერა, რომლითაც უზრუნველყოფთ საქართველოს ევროკავშირიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნება მიბოძეთ გითხრათ, რომ ფაქტობრივად 2018 წელს საქართველო იღებს ყველაზე დიდი ოდენობის კაპიტალს რეგიონში. ყველაზე დიდს მისი ახალი და დროთა განმავლობაში შენარჩუნებული რეფორმების წყალობით. როგორც პრეზიდენტმა იუნკერმა საქართველოს პირველი რესპუბლიკის დაარსების 100 წლის იუბილეზე თბილისში ვიზიტისას ახსენა, წელს საქართველო მიიღო 40 მილიონი ევრო იმის გარდა, რაც წლიურად იყო განაწილებული, როგორც ჩვენ ვამბობთ, მეტისთვის კონვერტიდან. ეს არის კონვერტი, რომელიც მეორე ხარისხოვანია ჩვენს პროგრამაში და ყოველწლიურად გადაეცემა საუკეთესო შემსრულებლებს. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვამბობ, რომ საქართველო იღებდა ამ კონვერტს წლების მანძილზე და დიდი იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება ამ თანხის მიღება. 2018 წლისთვის გამოყოფილია გრანტი 134 მილიონი ევროს ოდენობით. ამას დამატებული საქართველო მიიღებს ძალიან მნიშვნელოვან წილს რეგიონალური პროგრამებიდანაც. It is important that Georgia as a country მნიშვნელოვანია, რომ საქართველო როგორც ქვეყანა იღებს ასეთი მნიშვნელოვანი რაოდენობის თანხებს მისი განვითარებისა და რეფორმებისთვის. მაგრამ არსებითი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ქართული ბიზნესები იღებენ სესხებს ისეთი პროექტებისთვის, როგორიცაა ენერგოეფექტურობა. და მე ვიცი, რომ თქვენ გაქვთ ძალიან მნიშვნელოვანი სათქმელი ამ მიმართულებით. როგორ შეაფასებთ ამ პროექტს და რა შთაბეჭდილება გაქვთ? თავარი საკითხია დავრწმუნდეთ, რომ პატარა და საშუალო ბიზნესებს ხელი მიუწვდებათ ფინანსებთან. ჩვენ ამას ვაკეთებთ ჩვენი ორმხრივი პროგრამებით, როგორიცაა მიკროდაფინანსება ლარში, რომელიც ამოქმედდება შემოდგომაზე. ვფიქრობ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ შევქმნით დაწესებულება EBRD-სა და ევროპულ საინვესტიციო ბანკთან ერთად, რომ დავეხმაროთ ადგილობრივ ბიზნესებს. არა მხოლოდ ფულთან ხელმისაწვდომობაში, არამედ რომ შესაძლებლობა ჰქონდეთ დაამკვიდრონ უფრო მაღალი სტანდარტები. ჰქონდეთ შესაძლებლობა აითვისონ ის სტანდარტები, რომელიც აქვს ევროკავშირს, რათა შემდგომში თქვენ შეძლოთ ექსპორტი ევროპულ ბაზარზე. თქვენ ქვეყანაში ვიზიტისას ძალიან სასიამოვნო იყო საკუთარი თვალით იმის ნახვა, რაც ჩვენ შემოგთავაზეთ და რაშიც მხარი დაგიჭირეთ. Thank you very much for your ძალიან დიდი მადლობა დროის დათმობისთვის და ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. Thank you.
საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ 1 აგვისტოს გამართულ სავალუტო აუქციონზე ეროვნულმა ბანკმა კიდევ 17.5 მილიონი დოლარი შეისყიდა. შესაბამისად, ამან არანაირი განსაკუთრებული გავლენა არც კურსზე არ მოუხდენია. 2.54-ია ლარი დოლარის წვლილი გაუფასურდა ევრო. შედარებით იგი 82 ლარზე და 86 თეთრზეა ჩამოსული. თურქული ლირა გაუფასურდა 59 თეთრამდე ჩამოვიდა და ფუნტ სტერლინგის ფასი კი 3 ლარი და 21 თეთრია. სხვა შორის სავალუტო ინტერვენციების საწინააღმდეგო შიდა სამთავრობო კონვერტაციებით საქართველოს ეროვნული ბანკის წმინდა სავალუტო გაყიდვებმა ივნისში 43.800.000 დოლარი შეადგინა. შედეგად აღნიშნული ოპერაციების მიხედვით წმინდა უცხოური აქტივები არის 13.800.000 დოლარი შემცირებული. ივნისში რეფინანსირების ცეცხლის მოცულობა 100 მილიონი ლარით 900 მილიონ ლარამდე არის შემცირებული და ასევე შემცირდა ბანკების წმინდა დავალიანება, რის შედეგადაც სარეზერვო ფულის მაჩვენებელი 214 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ივნისში იანვართან შედარებით ფულადი მასის აგრეგატი M2, ანუ საუბარია ნახტფულზე, მიმდინარე ანგარიშებზე და მოთხოვნამდე დეპოზიტებზე 8-დან 8.58 მილიარდ ლარამდე გაიზარდა და ფართო ფული M3-ზე არის საუბარი, ანუ ეს არის ერთგვარად M2-ის და ვადიანი ანაბრების ჯამი 17.53-დან 17 მილიონ 53-დან 18 მილიარდ ჩემო მეგობრებო 100 მილიონ ლარამდე. ერთით საფონდო ბირჟასაც შევეხოთ. ამ ჩვენი სატელევიზიო სეზონის ბოლოსაც საქართველოს საფონდო ბირჟა 10 კომპანიამ დატოვა. დატოვა რა, არც არაფერს არ აკეთებდნენ, სიაში იყვნენ უბრალოდ. ფასიანი ქაღალდების ვაჭრობიდან მოხსნის შესახებ ემიტენტების განცხადებების საფუძველზე ბირჟაზე მათი დელისტინგი უკვე ძალაშია. საფონდო ბირჟაზე აღარ ივაჭრებიან სააქციო საზოგადოება ნატერფალი, გრაალი 92, ელექტროიზოლიტი, თამარიონი, თბილისის სასკოლო ინვენტარების ფაბრიკა, თბილღვინო, ლაგუნავერე, სამკერვალო კომპანია, იმერის საწყალ პროექტი, მამული. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის 22 ივლისის მდგომარეობით საქართველოს საფონდო ბირჟის სავაჭრო სისტემაში დაშვებული იყო 73 კომპანიის ფასიანი ქაღალდი, რომელთა საერთო კაპიტალიზაცია, საბაზრო კაპიტალიზაცია 1.4 მილიარდ დოლარს აჭარბებდა, ხოლო საშუალო დღიური ბრუნვა 2018 წლის ივნისის თვეში 433 ლარი. ამინდის პროგნოზის დროა, რომ 433 ლარზე საშუალო დღიურ ბრუნვაზე არ დარჩეს საქართველოს საფონდო ბირჟა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საერთოდ თუ გადავხედოთ ყველა ქალაქს ერთიან, ჩემიც გაკითხათ, რომ თან-თან ტემპერატურული მაჩვენებელი ქვემოთ იწევს და ჯამურათაც და საშუალო სტატისტიკურათაც გამო რომ შედარებით გრილი ამინდები იქნება, მაგრამ ნახოთ რა ხდება თითოეულ ქალაქში. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდები განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაა მოსალოდნელი, უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი და ელჭექის ფონზე. აღმოსავლეთ საქართველოში კი არც ეტყვა გამოირიცხება, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში იწვიმებს და ელჭექია მოსალოდნელი, მაქსიმალური ტემპერატურა კი 27 გრადუსი დაფიქსირდება. ბათუმშიც ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და 28 გრადუსს. ქობულეთშიც 28 გრადუსი იქნება და აქაც წვიმაა ნავარაუდები. ფოთში 1 გრადუსით მეტი 29 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც იწვიმებს. ქუთაისშიც მცირე წვიმას ვარაუდობენ და მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი იქნება. ზუგდიდში კი ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და 30 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ოზურგეთში 31 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს ისევე როგორც ონში. ოღონდ აქ დღის განმავლობაში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსი იქნება. გორში იწვიმებს და 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ცხინვალში წვიმასთან ერთად 32 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში 34 გრადუსია ნავარაუდები და აქაც ხანმოკლე წვიმას ელოდებიან. რუსთავშიც 34 გრადუსი იქნება და მცირე წვიმა და ელჭექია ნავარაუდები. ახალციხეში კი 29 გრადუსს ვარაუდობენ წვიმის ფონზე. ბორჯომშიც ხანმოკლე წვიმა იქნება და 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. 25 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღეს მოსალოდნელი ბაკურიანში. აქაც მცირე წვიმა ელჭექის ფონზე ნავარაუდები. ახალქალაქშიც იწვიმებს და აქ მხოლოდ 24 გრადუსი იქნება. სტეფანწმინდაში კი მხოლოდ 23 გრადუსი და მცირე წვიმა. თელავში 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თუმცა აქაც წვიმა და ელჭექია ნავარაუდები. დედაქალაქს რაც შეეხება დროგამოშვებით
ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისშიც, ველოდებით ხანმოკლე წვიმას, თან ელჭექის ფონზე, ქარიც იქნება ცვალებადი მიმართულების, მაქსიმალური ტემპერატურა კი 33 გრადუსს მიაღწევს. ანას მადლობა, ჩვენ მოკლე პაუზაზე ვიდრე გავალთ, ნახოთ კიდევ ერთხელ რა თემებს გავშლით დღევანდელ საქმიან დილაში, ამისთვის არსებობს საქმიანი დილის ანონსი და მე მოდის აი სუპერ საინტერესო თემა, არც ერთ შემთხვევაში რო არ უნდა გადართოთ, ეს არის რეკლამა ტელეპიროლზე და უნდა დატყვეთ მეტი შემოსავლები ტელეპიროლს და BMG-ს. წარმატებული დღე. 2 აგვისტოს დილას საქმიანად იწყებენ. ნინო თანდილაშვილი, თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმარი მარინა დარახველიძე. გვესტუმრება რევაზ ვაშაკიძე, ამირან ქართველიშვილი, კოტე ხაჭაპურიძე, ზაზა აბაშიძე, ვერიკო სუხიაშვილი და მამუკა სალუქვაძე. ვიკა ქარდავა მასპინძლობს ნათია კალანდარიშვილს და გიგი შუკაკიძეს. მანანა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. პირველი აგვისტოდან ქვეყანაში ჰაერის ხარისხის ევროპული სტანდარტი ამოქმედა. ასე დაამთავრებდა დაანონსა პრემიერმა მწვანე ეკონომიკის წარდგენისას სიახლე, რომელიც კიდევ ერთ სიახლესთან ერთად გაგვეცნო. საქართველოში იმუშავებს ვებგვერდი, სადაც მოქალაქეები კონკრეტულ ადგილებზე ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღებას მუდმივ და ონლაინ რეჟიმში შეძლებენ. აი ამ ვებგვერდს მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ესტუმრება. ფაქტია, ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობასთან დაკავშირებით საზოგადოების ინტერესი მაღალია, გუშინ გამოქვეყნებულ იგივე NDI-ის კვლევების შედეგებით განსაკუთრებით თვალსაჩინოა ვითარება თბილისში, სადაც დედაქალაქის მაცხოვრებლების 90% გამოკვეთილად მხარს უჭერს გარემოს დაცვის კუთხით ისეთი ზომების გატარებას, როგორიც არის. მანქანების ტექდათვალიერება, ნაგვისავალდებულო დახარისხება და უამრავი სხვა. ხა NDI-ის ტირაჟირებას დამატებით არ შეუძლებს გუშინ სრულად გავიარეთ. გადა NDI და მთელი სრულად ქართული მედია. და გიორგი, ვიდრე ვებგვერდზე გადავალთ და სანამ ჩვენი მაყურებლები ამ ვებგვერდს ესტუმრებიან, ჰაერის დაბინძურების განახლებულ მაჩვენებლებს ტრადიციულად საქმიანი დილის ეთერიდან მოვასმენებთ. მას მისულობთ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს ნინო თანდილაშვილს. მოგესალმებით ნინო, მადლობა სტუმრობისათვის. ნინო იყო სხვათა შორის თავის სეხნია ნინო ვიბლიანს თუ არ ჩავთვლით. კიდევ პირველი, ვინც ჩვენთან კავშირზე იყო ჭუბერიდან და ხაიშიდან, იქ საკმაოდ რთულ ვითარებაში, როცა რამდენიმე კვირის წინ ძალიან რთული ვითარება შეიქმნა სვანეთში და ეხლა უკვე სატელეფონო კავშირის მაგივრად ხორციელი ურთიერთობა გვაქვს აგერ სტუდიაში და მინდა ვიდრე ამ თავარ თემაზე გადავალთ, ნინოს კითხო რა ვითარებაა იქ, რა ვითარება დატოვა, ვიცი რომ მუდმივი კომუნიკაცია აქვს ადგილობრივ მთავრობასთან და რეალურად ისიც ვიცი რომ საკმაოდ დიდი ზარალი იყო ჯამში, მაგრამ ეს იყო კომპლექსური თემა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ბახტაძე შეეხო და თქვენი პოზიცია ნინო. მოგესალმებით. მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისათვის და აი ესე აქტიურად ჩვენი საკითხებით დაინტერესებისათვის და მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ერთის მხრივ ჰაერი და მეორე რა თქმა უნდა ის თემა, რასაც თქვენ შეეხეთ, სტიქიები. დიახ, ჭუბერში ჩვენ ვიყავით სტიქიის ასე ვთქვათ, მას შემდეგ რაც სტიქია მოხდა იმ დღიდან და რეალურად ადგილზე შევაფასეთ ის ვითარება, ყველაფერი ჩვენი სპეციალისტები არაერთგზის იყვნენ ხეობაში სრულად დათვალიერდა მიმდებარე ტერიტორია, რა სიტუაცია დავტოვეთ იქ. სწორად აღნიშნეთ თქვენ, რომ ზარალი არის ძალიან დიდი. ზარალი არის ინფრასტრუქტურული ობიექტები, არის სრულად განადგურებული საცხოვრებელი სახლები, რომლებიც აუცილებლად აღდგენას და კომპენსაციას საჭიროებს და ეს მოსახლეობა შესაბამისად აქედან გამომდინარე სამუშაოები ჩასატარებელი არის საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ თვითონ მდინარის კალაპოტიც ინტენსიურად გასაწმენდია და რიგი სხვა სამუშაოები, რომელიც როგორც ჩემთვის ცნობილია, აქტიურად მიმდინარეობს ამ ეტაპზე, ადგილობრივი მთავრობის, ცენტრალური მთავრობის ჩართულობით. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ იქვე გავაკეთეთ შესაბამისი, ასე ვთქვათ, განცხადება თუ რა იყო სტიქიის გამომწვევი მიზეზი და ასევე შემდგომ გავრცელდა ვიდეოც და შესაბამისი რეკომენდაციებიც. ეს გახდათ უხვი ატმოსფერული ნალექი, გახდათ მყინვარის ინტენსიური დნობა და ღვარცობ-მეწყრული პროცესები, რაც ამ ორმა მოვლენამ ერთობლივად გამოიწვია ხეობაში. შესაბამისად, ამ ეტაპზე ვითარება არის ესეთი, ჩვენ მუდმივად და აქტიურ კონტაქტში ვართ ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ჩვენ ასევე გეგმავთ ძალიან მალე იქ ნალექ მზომის განთავსებას ხეობაში.
მდგომარეობაში, თუმცა ამისთვის სპეციალურ კვლევას ვატარებთ, რომ შესაბამისი ადგილი შეერჩეს და უფრო ზუსტი ინფორმაცია და მონაცემი გქონდეს, თქვა ნალექის თაობაზე და შესატყვისად გავცეთ რეკომენდაციები ადრევე და ადრეულ როგორც კი ასე ვთქვა დაფიქსირდება უხნალექიანობა და რისკები როგორც კი წარმოიქმნება და ჩვენი სპეციალისტები გასულ კვირასაც იმყოფებოდნენ პრინციპში ადგილზე შეფასდა იქ ინფრასტრუქტურა, მოსახლეობის სახლები, თქვა გაიცა რეკომენდაციები განსახლებასთან დაკავშირებითაც და ეს მუდმივი პროცესი არის ამ ეტაპზე. თქვენ კალაპოტის გაწმენდა ახსენეთ, ეს დგას დღის წესრიგში და ეს რამდენად არის იგივე რისკ ფაქტორის მომატებელი რეალურად, თუ კი დროულად ან რაღაცა ვადებში ვერ მოხდება ამ კალაპოტის რეალურად ისეთ მდგომარეობაში მოყვანა, რომ არ გაზარდოს მან კიდევ დამატებით უხნალექიანობისა სტიქის შეძლება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ კადრები, რამხელა ინერტული მასალა ჩამოიტანა მდინარემ და არა მხოლოდ ინერტული მასალა, იქ იყო ხეები და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მასალა, რომელიც ერთიანად წამოიღო ადიდებულმა მდინარემ. კალაპოტის გაწმენდა არის აუცილებელი, იმიტომ რომ შემდგომში თუ კი უხნალექი იქნება და მდინარე ადიდება, კალაპოტმა უნდა გაატაროს ეს მდინარე, ამიტომ ეს პროცესი, რომ აუცილებლად ამოიწმინდოს იქ დაგროვილი ინერტული მასალა და მოხდეს ნაპირდაცვითი ღონისძიება და მოსწორდეს ნაპირები, საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები არის და საკმაოდ დიდ დროს საჭიროებს, თუმცა როგორც ვიცი ინტენსიურად მიმდინარეობს და ანუ ძიმე ტექნიკის გამოყენებით აუცილებლად უნდა მოხდეს ძირითადი კალაპოტიდან მაინც მინიმუმ გაწმენდა, ამოწმენდა, ასე ვთქვათ, ძირითადი კალაპოტის და შემდგომ უკვე ნაპირებზე, ვთქვათ, ნაპირდაცვითი ღონისძიებების გატარება, ანუ პატარა, ასე ვთქვათ, ნაპირდამცავი ჯებირების მოწყობა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შეკავდეს ადიდებული მდინარე. და ბოლოს ვიდრე მთავარ თემაზე გადავალთ, არც ეს არ არის, არც მეორე ხარისხოვანი, ძალიან მკაცრი იყო ჩამოსვლისას საქართველოს პრემიერ-მინისტრი, განსაკუთრებით გარემოს დაცვის კუთხის მიმართულებით. მე ცხადი არ ვეხები თემას, რომელსაც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური იკვლევს, ეს ლევან გამყრელიძის უწყების ასე ვთქვათ პრეროგატივა და მიიყვანენ ბოლომდე, თუმცა ფაქტია, რომ უკანონო ტყის ჭრა იყო თქვენც ახსენეთ ის კადრები, რომელიც მე საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვნახე, გავრცელებული, ძალიან ემოციური იყო ამ ყველაფრის ნახვა. არის თუ არა გამომწვევ მიზეზთა შორის არა, მაგრამ ფიქსირდება თუ არა მაინც როგორც ფაქტად, რომ ეს გაცილებით მეტად ცდება იმ ლეგალურ ხის ჭრას, რაზეც თქვა სანიტარული ნორმების და ყველაფრის დაცვით უკვე მიცემული ჰქონდათ ადგილობრივებს უფლება. ცხადია, ანუ არა მხოლოდ სამეგრელო ზემო სვანეთში, ეს არის საქართველოს მთელი საქართველოს ტერიტორიის პრობლემა. ანუ უკანონო სარგებლობის ფაქტები არის ძალიან გახშირებული. თქვენ ახსენეთ, რომ კაცრი იყო განცხადება და რამდენად შეიძლება რომ ეს კავშირში იყოს სტიქიურ პროცესებთან და რა შედეგები შეიძლება მოგვიტანოს უსისტემო ხე-ტყის ჭრამ. როდესაც ვამბობ უსისტემო, ეს გულისხმობს იმას, რომ არ შეიძლება რომ ნებისმიერ ადგილას, სადაც ესე ჯანსაღი ხე-ტყე გვაქვს ტყეში, მოჭრან ისე რომ არ დაიცვა წესები, ისე რომ სანიტარული ნორმები არ დაიცვა. ანუ არ შეიძლება რომ ჯანსაღი ხეები იჭრებოდეს და ხმელი, ფაუტი და ასე ვთქვათ, გამხმარი ხეები ტყეში რჩებოდეს, რომელიც თავის მხრივ იწვევს სანიტარული მდგომარეობის გაუარესებას. ამიტომ ამ მიმართულებით ცხადია, რომ აუცილებელი არის ზომების გატარება. და რატომ? იმიტომ რომ ტყეს ზოგადად აქვს ნიადაგ-დაცვითი ფუნქცია. ის ჩვენი ტყის მასივი არის ძირითადად მთის ფერდობებზე განლაგებული. შესაბამისად, ტყის ფუნქცია არის ის, რომ იქ არ მოხდეს მეწყრული პროცესები, ეროზიები არ განვითარდეს და შესაბამისად, თქვათ იგივე უხნალექიანობის დროს ამას მეწყრულ გრავიტაციული პროცესებიც არ გამოიწვიოს შესაბამისად. ამიტომ ტყის მნიშვნელობა და ასევე წყალმარეგულირებელი ფუნქციაც აქვს ჩვენს ტყეებს, ანუ წარმოიდგინეთ, რამდენი გარემოს დაცვითი და ეკოლოგიური ფუნქცია აკისრია მას და ის, რომ ჩვენ უსისტემოდ გავანადგუროთ ტყის ფართობები ისე, რომ სახელმწიფოს არ დავეკითხოთ და არ ავიღოთ შესაბამისი ნებართვა, ცხადია რომ ეს ვერც ერთი სახელმწიფო უწყებიდან ვერ იქნება დაშვებული, შეწყალებული და მიღებული. ამიტომ ამ ცხადია რომ არის იმაზე მეტი რაოდენობა მოჭრილი, ვიდრე ამაზე ნებართვა ქონდა გაცემული სახელმწიფო უწყებებს. ეს არ ეხება მხოლოდ სამეგრელო ზემო სვანეთს, ეს ეხება თითქმის ყველა რეგიონს, სადაც მასიურად, უსისტემოდ, არალეგალურად მიმდინარეობს უკანონო ჭრები. ასეთი ფაქტები იმედი მაქვს, რომ ცნობიერებას წამაღლებს, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ საკუთარ თავს არ მიაყენონ
ადამიანმა ზიანი და რაც შეეხება ჰაერის მდგომარეობას, მადლობა პირველ რიგში რომ გვიზიარებთ პირველად საქმიანი დილის ეთერში ტრადიციულად და რა ვითარება გვაქვს. ძალიან აქტიურია და აქტუალურია თემა. ჩვენ მოვისმინეთ მათ შორის მინისტრის განმარტებებიც ამავე ეთერში ტყუის შემცველობაზე და ასე შემდეგ. ბევრი მიმართულებით ხდება ამ თემაზე საუბარი, მათ შორის სპეკულირებაც არაერთი საკითხით. მოდით თქვენ მინდა მითხრათ დღეს რა ვითარება გვაქვს საქართველოში, რამდენად გვაქვს კრიტიკული, მძიმე და კატასტროფული მდგომარეობა, როგორც ამას ვისმენთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში შეფასებებისას. ჰაერის საკითხი არის კიდევ ერთი ის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც დღეს ჩვენი საზოგადოება ფართოდ საუბრობს და ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ იდეალური და კარგი ჰაერის მდგომარეობა გვაქვს, განსაკუთრებით დედაქალაქში. ჩვენ არასოდეს არ გვითქვამს ეს, პირიქით ყოველთვის ვამბობთ, რომ ის ლოკაციები, სადაც ჩვენი ავტომატური სადგურები არის განთავსებული, გვაქვს გადაჭარბებები. გვაქვს გადაჭარბებები წერეთლის გამზირზე, არის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებშიც, მათ შორის. ასევე გვისაუბრე არაერთის გამომწვევ მიზეზებზე, თუ რა არის ამის გამომწვევი მიზეზები. ჰაერის დაბინძურება საკმაოდ მაღალი არის დღეს დედაქალაქში, მე ესე ვიტყოდი, ანუ ეს არ არის ასე ვთქვათ, დამამშვიდებელი მდგომარეობა, რა დროსაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვთქვათ, რომ უბრალოდ კი შეიძლება რიგი ღონისძიებები გატარდეს და გამოსწორდეს ვითარება, ცხადია არა, ანუ ეს არის საკმაოდ მაღალი დაბინძურების ადგილი, ეს ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევებითაც დასტურდება, თუმცა ეს არ არის ცხადია კატასტროფული და ანუ ის ნომერ პირველი ქალაქი მსოფლიოში, სადაც ყველაზე კრიტიკული და ასე ვთქვათ, ყველაზე დაბინძურებული ჰაერი არის. ნამდვილად ესე არ არის. თუმცა რაც შეეხება ეხლა ჩვენ დღეს ვითარებას და რაც საშუალება ყოველ შემთხვევაში არ გვაქვს. არა, ნამდვილად არ გვაქვს, შვიდად ყოფნის საშუალება არ გვაქვს. ნამდვილად აუცილებელია რომ ის რიგი ღონისძიებები გატარდეს, რაზეც არაერთის თქვენს ეთერშიც მისაუბრია და ყველა თითქმის ყველა უწყებამ ცალსახად იცის, მე ასევე შევეხები პრემიერ-მინისტრის ინიციატივებსაც მწვანე კონცეფციის ფარგლებში, უბრალოდ ორი სიტყვით ვიტყვი რა ვითარება გვაქვს დღეს, ანუ რა გაზომვები ჩავატარეთ. ესე იგი ჩვენ ჩავატარეთ ინდიკატორული გაზომვები 25 წერტილში საქართველოსი, უმეტესი ნაწილი არის დედაქალაქში, თუმცა მინდა გითხრათ რომ ამ ინდიკატორული გაზომვის ფარგლებში მტვრის შემცველობები არ ასე ვთქვათ არ გამოკვლეულა, აქ იყო აზოტის დიოქსიდი, აქ იყო გოგირდის, ბენზოლის შემცველობები. ჩვენი ძირითადი პრობლემა ამ შემთხვევაში ეს არის აზოტის დიოქსიდი. ანუ დედაქალაქში გვაქვს ისეთი ადგილები, მაგალითად პოლიტექნიკური, მაგალითად რუსთაველის გამზირი, მელიქიშვილის გამზირი, სადაც ორჯერ აღემატება აზოტის დიოქსიდის შემცველობა. გამწვავლების გამონაბოლქვის. კი ბატონო, ნამდვილად და სწორედ ამას მინდა რომ მივაბა, ანუ სწორედ აზოტის დიოქსიდის ორჯერ გადაჭარბება გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ დიდი ავტოსატრანსპორტო საშუალებების ნაკადი, რაც თავის მხრივ იწვევს იმას, რომ ასეთი დონის გადაჭარბება გვაქვს ჩვენ იმ ადგილებში, სადაც მომეტებული არის ასე ვთქვათ სატრანსპორტო ნაკადები და სწორედ ამას პასუხობს ის ახალი ასე ვთქვათ მიდგომები და პოლიტიკა, რასაც პრემიერ-მინისტრის მხრიდან დაანონსდა. ეს გახლავთ ერთის მხრივ დიზელის სტანდარტების გაუმჯობესება ქვეყანაში, იმიტომ რომ სწორედ აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებას იწვევს ის წვის პროცესი, რაც ავტოსატრანსპორტო საშუალების მეშვეობით ხდება და რომელიც გამონაბოლქვის სახით გამოიყოფა, ასე ვთქვათ, და ამის ერთი მიზეზი არის საწვავის ხარისხი, მეორე გახლავთ ავტომობილის გამართულობა. ერთის მხრივ აუცილებელია რომ საწვავის ხარისხი აკმაყოფილებდეს სტანდარტებს, მეორეს მხრივ აუცილებელია რომ ავტომობილს ასე ვთქვათ ტექნიკური დათვალიერება ქონდეს გავლილი და ქონდეს კატალიზატორი ეგრეთ წოდებული, რომელიც წვის პროცესის შედეგად გამონაბოლქვის შემცირებას ასე ვთქვათ უწყობს ხელს. სწორედ ეს ინიციატივები დაანონსდა პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომ ერთის მხრივ უნდა გავაუმჯობესოთ დიზელის ხარისხი, ხოლო მეორეს მხრივ ვიზრუნოთ ავტომობილების გადახალისებას. მიმართულების კიდევ დაუბრუნდები, თუმცა მე ტენდენციებზე კითხოთ. თქვენ ახსენეთ მელიქიშვილის გამზირი, რუსთაველი, წერეთელი, ხშირად მეორდება ეს ადგილები და დარწმუნებული რომ თქვენი ინტერესიც სწორედ აქედან გამომდინარეობს, რომ ერთსა და იმავე ადგილზე ამოწმებთ ჰაერის მდგომარეობას. გვაქვს და თუ გვაქვს, როგორი ტენდენცია არის გაუარესებისკენ ან გაუმჯობესებისკენ, კონკრეტულ ლოკაციებზე რომ გითხოთ უფრო მეტად, ყველაზე კრიტიკული ადგილები, მახსოვს რომ დედაქალაქს მიღმა ქუთაისი და ბათუმი იყო მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაბინძურებული. ქუთაისი გახლავთ, ჭავჭავაძის ქუჩა არის, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია არის ქუთაისში, ასევე ბათუმში არის ტერმინალის შესასვლელთან, სადაც ასევე აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებები გქონდა გასული ინდიკატორული გაზომვების დროსაც, ასევე გასულ წლებშიც, ანუ მინდა გითხრათ, რომ ტენდენცია პრინციპში არის იგივე, რეალურად ის სტაბილურად რომ შევაფასოთ, ანუ თითქმის ყველგან, სადაც ჩვენ ინდიკატორულ გაზომვებს ვატარებთ, ის ცხელი წერტილები, რომელიც არის, თითქმის ყველგან ყოველთვის გვაქვს აზოტის დიოქსიდის გადაჭარბება. არის ადგილები, სადაც არ არის ცხადია საერთოდ ესეთი გადაჭარბებები, მაგალითად ყაზბეგი, ვთქვათ, იგივე სიღნაღი და ასე შემდეგ, მაგალითად
მაგალითად ასევე იყო ხაშურის მუნიციპალიტეტშიც ქონდა გადაჭარბებები. ნუ საერთოდ არ გვაქვს ბენზოლის გადაჭარბება და დადგენილ ნორმას არ აღემატება, ანუ ესეც გასათვალისწინებელია. თითქმის რომ ვთქვათ, ტენდენცია არის ერთი და იგი 2015 წლიდან ვატარებ. მოგეხსენებათ ჩვენ ინდიკატორულ გაზომვებს და ეს იგზავნება ბრიტანეთის ლაბორატორიაში. ზრდის გადაჭარბების ზრდის მაჩვენებელი დაახლოებით როგორი გვაქვს? აი რამდენჯერი გაიზარდა, რამდენად გაუარესდა ამ მდგომარეობა? იყო რიგი შემთხვევები გასულ წლებში, როდესაც მოგეხსენებათ რომ ანუ არის დაბინძურებული, ანუ როდესაც ორჯერ და მეტად აღემატება, ვთქვათ აზოტის დიოქსიდის დასაშვები კონცენტრაცია ჰაერში და არის როდესაც ორამდეა, თუმცა ესეც საშუალო ინდექსად ითვლება და ითვლება რომ ამ შემთხვევაშიც დაბინძურებული არის, ვთქვათ და საკმაოდ მაღალია კონცენტრაცია ჰაერში. ქონდა შემთხვევები, როდესაც დღეს რომელ ლოკაციებზეც საკმაოდ მაღალია კონცენტრაცია, ანუ სადაც ორჯერ აღემატება, წინა წლებში ვთქვათ უფრო საშუალო ინდექსები იყო. ანუ ზარდი ტენდენცია გვიჩვენებს, რომ ასე ვთქვათ, ის ადგილები, რომელიც ავტოტრანსპორტით გადატვირთული არის, უფრო მეტად გაზრდილია აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებული მოცულობა ჰაერში, ვიდრე იყო წინა წლებში. ნუ მაგალითად დედაქალაქზე შემიძლია გითხრათ იმ ლოკაციებზე, რომელიც ამ სტატისტიკაც მოწმობს, რომელიც მათ შორის ავტომობილების რაოდენობის ზრდას უკავშირდება. დღეს მშენებლობა არ გვიხსენებია და მინდა ამ თემაზეც გითხოთ. ამ ნაწილში მათ შორის დედაქალაქის მერის მხრიდან იყო ძალიან ბევრი იგივე შეზღუდვები, კონტროლის მექანიზმები და ანონსებული. პრემიერმაც ისაუბრა, რომ მნიშვნელოვანია საკითხები ტიპის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ის ვალდებულებები, რომელიც სამშენებლო კომპანიებს აქვთ, ერთის მხრივ ამ ნაწილსაც გულისხმობს, რომ მათ შორის მტვერის გაფრქვევა არ ხდებოდეს ჰაერში. ეს სად და ყველაზე მეტად რომელ რაიონებში და უბნებში მოქმედებს ჰაერის დაბინძურებაზე, რაც აჩვენებს განახლებული შედეგები? ისე იგი მე ვიტყოდი ასე, რომ ყველგან სადაც რეალურად მშენებლობა მიმდინარეობს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ნებისმიერი ტიპის მშენებლობა ჩვენ დამცავი ბადეების გარეშე განვახორციელოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის პირდაპირ მტვრის კონცენტრაციის გავრცელების პირველ წყარო ჰაერში და რაც არ უნდა ასე ვთქვათ გამწვანებული ადგილი იყოს, ცხადია იქაც პრობლემას გვიქმნის, იმიტომ რომ ეს გაფრქვეული მტვრის მცირე ნაწილაკები არის ასე ვთქვათ ერევა ჰაერში და ამას სუნთქავენ ჩვეულებრივ მიმდებარე ცხოვრებრივ მოქალაქეები. აქედან გამომდინარე, ეს უნდა შეეხოს დედაქალაქის ყველა უბანს. ცხადია, სადაც კი მშენებლობები და ინტენსიური მშენებლობები მიმდინარეობს, უნდა გახორციელდეს ყველა წესის დაცვით. ანუ დამცავი ბადეების გამოყენებით, ეს არის ნომერ პირველი რეკომენდაცია. როგორც ვიცი, ქალაქ თბილისის მერიას ამაზე შემუშავებული აქვს უკვე შესაბამისი რეგულაციები და სამშენებლო კომპანიებს დაევალებათ მსგავსი წესების დაცვა. ასევე აუცილებელია რომ ის ინერტული მასალა, რომელიც მშენებლობის შედეგად წარმოიქმნება, ანუ გამოტანილი იქნეს ისე, რომ ამან მასიური ამტვერიანება არ გამოიწვიოს ქალაქში, იმიტომ რომ ხშირად გვინახავს ხოლმე, როდესაც გადაადგილდებიან ავტოსატრანსპორტო საშუალებები და ისინი თავის მხრივ მტვრის გავრცელების ერთ-ერთ წყაროს წარმოადგენენ, იმიტომ რომ სწორად არ ხდება იმ ასე ვთქვათ სამშენებლო ნარჩენის გადატანა, როგორც უნდა ხდებოდეს. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთ-ერთი ნომერ პირველი საკითხი, ალბათ, რომელზეც დედაქალაქის მუნიციპალიტეტი, როგორც ჩემთვის ცნობილი, აქტიურად მუშაობს და ინიციატივა თითქმის უკვე მზად არის და ვფიქრობ, რომ ეს უნდა შეეხოს სხვა ქალაქებსაც. მაგალითად, ბათუმს, სადაც ასევე ინტენსიური განაშენიანება მიმდინარეობს და აუცილებელი არის სამშენებლო კერები სადაც არის. სამშენებლო კერები სადაც არის, იმიტომ რომ რაც არ უნდა კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, როგორც არ უნდა გამწვანებული ტერიტორია იყოს, მტვერი, რომელიც სამშენებლო პროცესის შედეგად წარმოიქმნება, მაინც არის ძალიან სახიფათო ჩვენი ჯანმრთელობისათვის და მოსახლეობის ჯანმრთელობისათვის. დაგისვათ, რაზეც დავიწყე საუბარი, თქვენი წარდგენისას ვებგვერდი, რომელიც პრემიერმა დაანონსა და ონლაინ რეჟიმში მიაწვდის სურველს ინფორმაციას დაბინძურების ჰაერის დაბინძურების მაჩვენებებთან დაკავშირებით. რამდენი დაახლოებით მზომი თუ რა ვიცი კონკრეტული ტექნიკური აღჭურვილობა დგას იმისათვის, რომ ვიცოდეთ, სად როგორი ჰაერის დაბინძურება და 1 აგვისტოდან დაანონსა მამუკა ბახტაძემ, რამდენად ამუშავდა 1 აგვისტოდან ეს შესაძლებლობა. ესე იგი 1 აგვისტოდან ჩვენ მივიღეთ ჰაერის სტანდარტები, ვებ პორტალზე მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა და ეს გულისხმობს რას, რომ ონლაინ რეჟიმში მოქალაქეებს შეეძლებათ რომ მიიღონ ინფორმაცია ყველა იმ ლოკაციიდან, სადაც ჩვენ ავტომატური სადგური გვაქვს განთავსებული, რა ვითარება ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით. ეს იქნება ონლაინ რეჟიმში და ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან თანამშრომლობით ჩვენ შევძლოთ, რომ ასევე რეკომენდაციებიც იყოს იქ გაცემული, თუ როგორ უნდა, თუ კი გადაჭარბება არის, ვთქვათ, მნიშვნელოვანი ატმოსფერულ ჰაერში ცალკეული ნივთიერებების შემცველობის, როგორ უნდა მოიქცეს მოსახლე, განსაკუთრებით ცხელ დღეებში, ხო? ანუ ესეთი ტიპის ინფორმაციაც განთავსდება აუცილებლად. ამ ეტაპზე დამუშავება
განხილვის პროცესში არის ვებ-პორტალი ჯერჯერობით ნამდვილად არ ამოქმედებულა, თუმცა უახლოეს მომავალში ყველა მოქალაქეს ექნება საშუალება და ეს იქნება ძალიან მარტივად აღსაქმელი. ანუ ჩათვალეთ, რომ კონკრეტულ ლოკაციაზე შეხვალთ და გეცოდინებათ და ასევე გვექნება რეკომენდაციები თუ კი არის გადაჭარბება ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს მოსახლე და როგორ ვთქვათ ასე ვთქვათ როგორ უნდა იცხოვროს იმ დაბინძურებული ჰაერის პირობებში. მშვიდობიანი ზაფხულის სეზონი თქვენ ჩვენს ქვეყანას სტიქიებისგან და მაქსიმალურად რო ვიყოთ დაცულები. ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა და მე მინდა რომ ყველა მიაქციოს ყურადღება ამ ინტერვიუს პირველ ნაწილსაც, სადაც მინისტრის მოადგილემ ისაუბრა იმ პრევენციულ ზომებზე, რომელსაც უახლოეს მომავალში ქვეყანა განახორციელებს. ნინო თანდილაშვილს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს მადლობა სტუმრობისთვის ამ ინტერვიუს და მის ვერტუალურ ვარიანტს რამდენიმე წუთში BMG-ზე იხილავთ. მადლობა ნინო, ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებ და სულ მალე დაგიბრუნდებით. საკნახშირის მიერ ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ტყიბულის მუნიციპალიტეტს სარეზერვო ფონდიდან 1.8 ლარი გამოეყო. გამოკითხული მოსახლეობის უმრავლესობა ჯანდაცვის სფეროს ბიუჯეტის გაზრდის მომხრეა. თავდაცვის სამინისტროს პრობლემური ტენდერის პირობების გადახედვა კიდევ ერთხელ მოუხდება. ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში საკნახშირის მიერ ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ტყიბულის მუნიციპალიტეტს სარეზერვო ფონდიდან 1.8 ლარი გამოეყო. ტყიბულის მერი თემურ ჩუბინიძე BMG-სთან ამბობს, რომ რადგან მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში კომპანიამ თანხის შეტანა ვერ უზრუნველყო, კანონის თანახმად მისი გადახდა სახელმწიფოს მოუწია. საკნახშირს გადასახდელი ჰქონდა როგორც საწარმოს ქონების გადასახადი, ასევე წიაღის მოსაკრებელი. წიაღის ჩარშანდელი მოსაკრებელი კომპანიას 15 იანვარს უნდა გადაეხადა, რომელიც 510.000 ლარს შეადგენდა. ამასთან კომპანიას 15 ივნისს უნდა გადაეხადა საწარმოს ქონების გადასახადი, რომელიც 1.200.000 ლარია. აღნიშნავს ტყიბულის მერი და განმარტავს, რომ ამ ეტაპზე ტყიბულის შახტები დალუქულია და იქ მოპოვებითი სამუშაოები არ მიმდინარეობს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრ დავით სერგენკოს განცხადებით ტყიბულის მაღაროს სისტემური შემოწმებისთვის მთავრობა ექსპერტულ ორგანიზაციას იქირავებს. მინისტრს კომპანია მედიასთან არ დაუსახელებია. რაც შეეხება კომპანიის ამ ნაბიჯს, მე წინა რამოდენიმე თვის წინ სამხურ კომისიაზე იყო მისი მენეჯმენტი მოსული და ჩემთვის გაუგებარი განცხადება გააკეთეს, რომ ვიცით რა ჩვენთვის მაინც წამგებიანია და იგულისხმებოდა რომ რაღაც მადლობელი იყავით იმისთვის, რასაც ვაკეთებთ. ასე სახელმწიფოს არ ელაპარაკებიან და მე ვფიქრობ, რომ ამ შემოთავაზებას ეკონომიკური ბლოკის მინისტრები გააანალიზებენ. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის თანახმად მოსახლეობისათვის მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებად კვლავ სამუშაო ადგილების სიღარიბე, ფასების ზრდა და პენსიები რჩება. კვლევის თანახმად კითხვაზე ყველაზე მნიშვნელოვანი ეროვნული საკითხები რომელია? გამოკითხულთა 51% სამუშაო ადგილებს ასახელებს, 32% სიღარიბეს, 28% ფასების ზრდას, ისე 28% პენსიებს და 24% ტერიტორიულ მთლიანობას. 21%-ისათვის ხელმისაწვდომ სამედიცინო მომსახურებას წარმოადგენს პრობლემას, 17% ხელფასებს, 15% განათლებას, 10% ადამიანის უფლებებს, 10% რუსეთთან ურთიერთობებს, 8% სამართლიანობის აღდგენას, 6% კრიმინალს, 5% სამართლიან არჩევნებს, ხოლო 4% სასამართლო სისტემას და ნატოში გაწევრიანებას. გამოკითხული მოსახლეობის უმრავლესობა ჯანდაცვის სფეროს ბიუჯეტის გაზრდის მომხრეა, ასეთია ისევ NDI-ის კვლევის შედეგი. კითხვაზე, რომელი სფეროა თქვენთვის ყველაზე პრიორიტეტული იმის გათვალისწინებით, რომ ამ სფეროში თანხის დახარჯვა სხვა სფეროებისათვის დაფინანსების მოკლებას გულისხმობს, გამოკითხული მოსახლეობის უმრავლესობა, ანუ 61% ამბობს, რომ ეს ჯანდაცვაა. მეორე ადგილზე განათლება გადის 55%-ით, მესამეზე პენსიები და სოციალური დახმარებები. სად მოაკლებდით დაფინანსებას ფულის ამ სფეროში დასახარჯეთ? მოსახლეობის უმრავლესობა, ანუ 31% ამბობს, რომ ეს სფერო არის საგარეო ურთიერთობები და დიპლომატია. 30% კითხვაზე საპასუხოდ აღნიშნავს, რომ არ იცის. ხოლო 12% თანხას პოლიციას მოაკლებდა. NDI-ის კვლევა 23 ივნისიდან 28 ივლისის პერიოდში მიმდინარეობდა და მის ფარგლებში 2409 დასრულებული ინტერვიუ ჩატარდა. კვლევის საშუალო ცდომილება კი დაახლოებით 1.9%-ია.
ტაქსებს ავტოსატრანსპორტო საშუალების მგზავრტევადობაზე მეტი მგზავრის გადაყვანა აიკრძალებათ. შესაბამის წესს ტაქსების რეგისტრაციის წესს ითვალისწინებს. ნებართვის მფლობელი კი ნებართვის მოქმედების ვადის განმავლობაში ვალდებულია, რომ ელექტრონულად მიღებული ნებართვა ამობეჭდოს A5 ფორმატის ქაღალდზე და განათავსოს სატრანსპორტო საშუალებაში თვალსაჩინო ადგილას, ისე რომ შესაძლებელი იყოს მისი წაკითხვა და გადამოწმება მგზავრის და მაკონტროლებლის მიერ. ასევე უზრუნველყოს მომსახურების გაწევა მხოლოდ ნებართვაზე მითითებული მსუბუქი ავტომობილით. მომსახურების გაწევისა სატრანსპორტო საშუალების სახურავის შუა ადგილას დაამაგროს ტაქსის აღნიშნული ყვითელი მანათობელი ნიშანი. სატრანსპორტო საშუალებაში დაიცვას სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა. არ გადაიყვანოს ავტოსატრანსპორტო საშუალების მგზავრტევადობაზე მეტი მგზავრი. არ დაუშვას მგზავრების ჩასხდომა-გადმოსხდომა ტაქსის მარცხენა მხარეს განლაგებული კარიდან. ასევე მგზავრთან შეთანხმების გარეშე არ გადაიყვანოს სხვა მგზავრი. ტაქსის სალონში ან და საბარგულში დარჩენილი ნივთები ჩააბაროს დაკარგული ნივთების ბიუროში ან შესაბამისი რაიონის პოლიციაში. ხელი შეუწყოს კონტროლის განმახორციელებელ პირს მუშაობაში. თავდაცვის სამინისტროს ჯარისკაცების ფეხსაცმელების შეზღუდვის მიზნით გამოცხადებული სკანდალური ტენდერის პირობების გადახედვა კიდევ ერთხელ მოუხდება. გადაწყვეტილება ამის შესახებ შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭომ კომპანია ყველა სეზონის საჩივრის საფუძველზე მიიღო. საჩივარი საბჭომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა. სატენდერო კომისიას კი დაავალა, რომ ყველა სეზონის მიერ დაფიქსირებულ პრეტენზიებზე იმსჯელოს და დასაკუთებული გადაწყვეტილება მიიღოს. კომპანიას რამდენიმე პრეტენზია ჰქონდა. ეს არის სატენდერო მოთხოვნებთან დაკავშირებით. კერძოდ აუცილებელი მოთხოვნა იყო, რომ ფეხსაცმელის მწარმოებელ კომპანიას 20 წლიანი გამოცდილება ჰქონოდა, რაც ყველა სეზონის აზრით უსამართლო ნორმად მიიჩნევა. კომპანიისათვის ასევე მიუღებელი იყო პროდუქციის მიწოდების ვადებიც. კერძოდ, საჩივარში აღნიშნული იყო, რომ 60 დღეში 12,000 წყვილი მაღალყელიანი ფეხსაცმლის წარმოება და მიწოდება შეუძლებელია და ეს მოთხოვნას ზრღუდავდა კონკურენციას. კომპანია კავთა თბილისის მერიას დავების საბჭოში უჩივის და დისკვალიფიკაციის შესახებ გადაწყვეტილების გაუქმებას მოითხოვს. საუბარია კახეთის გზატკეცილის სათადარიგო ზოლის სარეაბილიტაციოც გამოცხადებულ 10,900,000 ლარის ღირებულების ტენდერზე. კომპანიამ სახელმწიფოს სამუშაოს შესრულება $8,700,000 შესთავაზა, თუმცა იმ მოტივით, რომ ტენდერის პირობებით მოთხოვნილი საკმარისი გამოცდილება მას არ ჰქონდა, მისი დისკვალიფიკაცია მოხდა. კომპანია კავთა ამ გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ მათ მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია სატენდერო კომისიამ არასწორად შეაფასა. თუ კომპანიის საჩივარი არ დაკმაყოფილდება, მაშინ საგზაო სამუშაოების შეძენა სახელმწიფოს შემდეგი პრეტენდენტებისაგან, ბლექსი გრუპისაგან უფრო ძვირად მოუწევს. მათი შეთავაზება 10,300,000 ლარია, ანუ 1,600,000-ით მეტი, ვიდრე ეს კომპანია კავთას ჰქონდა შეთავაზებული. ამ ეტაპზე ტენდერის შერჩევა შეფასების სტადიაშია, ბლექსი გრუპს კი დოკუმენტაციის დასაზუსტებლად რამდენიმე დღიანი ვადა აქვს მიცემული. ვიდრე BMG სატელევიზიო სეზონის ბოლო კვირაში სიახლეების შეგროვებისთვის ზრუნავდა, კესო კაციტაძე მუშაობა და დასვენება ერთმანეთს შეუთავსა. მყუდრო გარემოში ქართული ტრადიციული სამზარეულოს უგემრიელესი კერძებით, კახური ღვინით და არწპათერაპიის სარგებლობას გამოვრიცხავთ, ყლობა უკვე მოასწრო. თბილისურ სიცხეს ჩვენი გადამღები ჯგუფი ყვარლის ედემში გაიქცა. რა დახვდათ სასტუმროში, ამას კი ეკრანს მიღმა დარჩენილებსაც გაგვიზიარებენ. ბუნებასთან ყველაზე ახლოს ყვარელში, მდინარე ბურსას მარჯვენა სანაპიროზე. სიმწვანი, ჯანგბადით და სტუმართმოყვარეობით გამორჩეული ყვარლის ედემი ადგილობრივ და უცხოელ ტურისტებს მასპინძლობს, სადაც ტერიტორია მუხნარით, ხეხილის ბაღებითა და ვენახებით არის გარშემორტყმული. გართობისა და დასვენების მოყვარულთათვის განთავსებულია ღია და დახურული აუზები, ბოულინგი, ბილიარდი, ჩაგბურთის კორტი და რელაქსაციის საუკეთესო საშუალება, ღვინოთერაპიის სპა. სოფლიოს ქართული ღვინის კულტურის უკეთ გასაცნობად კი ადგილზე ჩასულ დამსვენებელს რთველის პერიოდში ღვინის დამზადების პროცესში მონაწილეობის მიღების საშუალებაც ეძლევა. ზაფხული საკმაოდ დატვირთული სეზონია, მაგრამ კიდევ უფრო დატვირთული და ცხელი სეზონი წინ გველოდება, ეს არის შემოდგომა.
ქართული კულინარიული და ღვინის ტრადიციების გაცნობის მსურველებს ჩვენ ვაძლევთ შესანიშნავ საშუალებას, რომ თავად მიიღონ მონაწილეობა ყურძნის კრეფასა და კულინარიულ მასტერკლასებში. უფრო დეტალურად მაინტერესებს, რას გულისხმობს ეს მასტერკლასები? მასტერკლასი მოიცავს კახურეზოში პურის ცხობას, არყის გამოხდას, მწვადის შეწვას, ჩურჩხელების ამოვლებას და სწორედ იმ ღვინის დეგუსტაციას, რომელიც უშუალოდ ჩვენს სასტუმროში და ჩვენს ქარხანაში მსაჯდება. მრთვალში მონაწილეობის მიღების გარდა ტურისტებს სასტუმროს ტერიტორიაზე მოყვანილი ყურძნისგან დამზადებული რამდენიმე სახეობის ღვინის დაგემოვნების საშუალებაც აქვთ. ყვარლის ედემის ბრენდის ქვეშ იმყოფება 6 სახეობის ღვინო. მათ შორის არის 2 წითელი და 4 თეთრი. რომელი არის მომხმარებლის ფავორიტი ღვინო? ერთ-ერთი ფავორიტი არის კაბერნე, რომელიც არის დაკრიფილი და დამზადებული ჩვენს ვენახიდან და ჩვენ ქარხნებში. კიდევ გვაქვს ქისი, ესეც თეთრი მშრალი ღვინო არის და ამ ეტაპზე ვაპირებთ კიდევ რამოდენიმე სახეობის დამატებას. ყველაზე საინტერესო დამსვენებლისთვის მასტერკლასები აღმოჩნდა, რომლის ფარგლებშიც ქართული ტრადიციული სამზარეულოს საინტერესო დეტალების შესწავლის საშუალებაც ეძლევათ. ღვინისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულება სასტუმროს ყველა კუთხეში ჩანს. სპა სალონში ჩასულ დამსვენებელს ყვარლის ედემის ექსკლუზიური სერვისით ღვინოთერაპიით სარგებლობა შეუძლია. ეს ღვინის გამაჯანსაღებელი სარელაქსაციო აბაზანებია. ყვარლის ედემის მიზანია საერთაშორისო არეალზე განავრცოს და გააცოცხლოს ქართული ღვინის ტრადიციები. სწორედ ღვინოთერაპიის სპა არის ის პროცედურა, რომელიც ყვარლის ედემს სხვა თანამედროვე სასტუმროებისგან გამორჩეულს ხდის. სტუმრებს მშვიდ გარემოში ცხენებით ჯირითის საშუალებაც ეძლევათ. ყვარლის ედემი თბილისიდან 153 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. ყვარლის ცენტრიდან კი, სადაც სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებია, რამდენიმე კილომეტრითაა დაშორებული. ზაფხულის ცხელი სეზონის შემდეგ კი ყვარლის ედემის შემოდგომაზე ჩამსვლელი სტუმრებისთვის დაუვიწყარი დღეების შექმნისთვის ემზადება. კიდევ დილამშვიდობის მეგობრებო, ამერიკულ ფილმში ლოულეს უკანონო, რომელიც ამერიკაში მშრალი კანონის დროს ბუტლეგერების ცხოვრებაზე მოგვითხრობს, მთავარი გმირი ამბობს, რომ ვისკის მიღება ყველაფრისგან შეიძლება. ალბათ ლოულესის სცენარისტსაც ვერ წარმოედგინა, რომ ამ ყველაფერში ქართული ქვევრიც კი შეიძლება მოიაზრებოდეს. აი ეს მოახერხა მანნა მანჯგალაძემ და სწორედ მისი დღევანდელი საქმიანობის გმირის შესახებ ინფორმაციის მოძიებას თუ გადაწყვეტთ, ის ერთ-ერთ ინტერვიუს გადააწყდებით, სადაც ის თამამად ყვება იმ გზაზე, რომელთაც ელიტარული და გამორჩეული სასმელი ვისკის ტრადიციულ, ქართულ ქვევრში გამოხდა გადაწყვეტა. ზოგადად ვისკი მე-14 საუკუნეში დაიბადა, გაჩნდა, რა ვიცი, წარმოიქმნა მეგობრებო, ქართული ქვევრი კი ბევრად ადრე კაცობრიობის ეს ორი პატიოსანი გამოგონება ერთმანეთს ფიზიკოსმა დააკავშირა. ალექსანდრე კვერნაძეა დღევანდელი საქმიანობის გმირი და მას მანნა მანჯგალაძე სრულად განსხვავებულად გაგვაცნობს. მანნა, დილამშვიდობის. მომიყევი ბატონ ალექსანდრეზე, რომელიც არის ერთი დაუდგომელი, გაუჩერებელი ადამიანი. ამ დროს ისეთი წყნარი მოფუსწული ადამიანია, რომ ვერ იფიქრებ, რომ მასში სვა ეს რევოლუციური რაღაცეები მოდის იდეები. მაგრამ არის, აი, მე როცა ვუყურებდი, უთხარი კიდევაც, რომ თქვენ ალბათ არასოდეს არ მოგწყინდებათ. არასოდეს არ იქნებით მარტო. სიბერე ისე მოვა, რომ ვერ იგრძნობთ, რომ აი ვიღაცები არ არიან, რაღაც საზრუნავი არ
გაქვთ. აი სულ რაღაცა აქვს ის, რითაც თავს შეიქცევს ძალიან კარგად. და რა თქმა უნდა, ოჯახის წევრებიც მას ასე აყვნენ ყველაფერში. მაგრამ რაც თავარია, ის არის ადამიანი, რომელიც მეცნიერებიდან მოვიდა და ყველაფერი აქ მეცნიერული სიზუსტით გათვლილი, გაანგარიშებული, ნაფიქრი, აი ძირის ძირობამდე ჩასული. როგორ თქვა, პრაქტიკულად შეიძლება რომ ძალიან ცნობის მოყარე ადამიანია და ყველაფერში ეძებს საწყის, საიდან და როგორ მოდის ეს ყველაფერი. ამიტომაც მისი აი ეს ყველაფერი, რასაც ხელი მოკიდა, არის ძალიან ფუნდამენტურად შესწავლილი. ეს ფუსფუსი საქმიანი, მოდი მე ესე ვიტყვი, იმიტომ რომ სიდინჯე, რახან მისი ხასიათის თამდევია. ოჯახის წევრები რამდენად არიან მისი მამოტივირებლები. ანუ აი მაინტერესებს, ან რა აძლევს ძალას, რომ ეს კაცი ესეთი თან მოუსვენარი იყოს, თან ესეთი დინჯი. ნუ პირველ რიგში თავისი ბუდება არის აქედან, ხო, გამომდინარე, მაგრამ ოჯახის წევრები ძალიან მხარს უბამენ, უფრო მეტიც მეუღლე ამ საქმეში ძალიან ჩართულია, გარდა იმისა, რომ ქართული ვისკი ალექსანდრე არის მისი შემოქმედება, კიდევ აქვს ერთი ასეთი თქვათ მიმართულებით საკმაოდ ძველის და ახალი სინთეზი გაკეთებული, ეს არის შარბათი, რომელიც მე-11 საუკუნის კარაბადინიდან აქვს ამოღებული. რეცეპტი იმდროინდელია, თუმცა რაღაცეები აქვს ოდნავ შეცვლილი და აი ეს სასმელიც საოცრად გემრიელია, საოცრად საინტერესოა. ტიფლისი ასე ქვია შარბათს. უნდა ითქვას, რომ ძალიან იყვნენ დაინტერესებული სინგაპურელები და ჩინეთში იქნა გატანილი მთლიანი პარტია და ჩინეთი არის ის თქვათ ბაზარი, სადაც გაქვთ შარბათი და ამერიკა არის ის ბაზარი, სადაც გადის ვისკი. ხო. და რაო, გამოხმაურება? გამოხმაურება მშვენიერი, იმიტომ რომ მოთხოვნა არის. უბრალოდ ისინი ცხოვრობენ, გადასულები არიან თბილისიდან ალექსეევკაში, სოფელ ალექსეევკაში, სადაც არ არის ბუნებრივი აირი. შესაბამისად, მათ უწევთ შეშით ამ ყველაფრის უზრუნველყოფა და ეს გაცილებით რთულიც არის და გაცილებით ძვირია. აქედან გამომდინარე, იმდენად ბევრს ვერ აწარმოებენ, რამდენ შეუძლიათ, რომ მათ თქვათ ყოველთვიურად ან წლიურად დაამზადონ და გამოუშვან, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში ისინი აი გაუჩერებლად მისდევენ აი ამ ბიზნესს, ასე შეიძლება ვთქვა. შეერთებულ შტატებში, რომელიც ფაქტიურად მექაა ვისკის მოხმარების თვალსაზრისით, რას ამბობს ალექსანდრეს შემოქმედი, ბატონი კვერნაძე. მისი კონკურენტული უპირატესობა მანანა ფასია, ქართული ვისკისა. თუ აი ეს ლიმიტირებული რაოდენობა, რომელიც რაიციან ახლა ამერიკელებმა, რომ აქ ბუნებრივი აირობის გამო არის, თორე ეს კაცი ორჯერ ან სამჯერ მეცაც დაამზადებდა. ალბათ რა არის, დღესდღეობით ეს მარკეტინგულადაც ასეა, ძალიან უხდება თითოეულ პროდუქტს რაღაცა ისტორია, ხო? რომელიც მოყვება. როცა ადამიანი გებულობს იმას, რომ ეს სადღაც 8000 წლოვან ხო, ქვევში არის დამზადებული და გამოხდილი, ხო, სპირტი სამნახადით, ან რომელსაც საუკეთესო თვისებები აქვს მხოლოდ უკვე შენარჩუნებული და აი ეს ისტორიაც მოყვება ამ ყველაფერს. ალბათ მე ხა არა ვარ ამის მცოდნე, ნამდვილად ვერ დავიკვეხნი და ვერ ვიტყვი გემონური თვისებების თვალსაზრისით რამდენად დიდი სხვაობა არსებობს, არის თუ არა ესეთი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ინტერესი არსებობს უფრო საზღვარგარეთ ვიდრე საქართველოში. საქართველოში უფრო სკეპტიკურად უყურებენ ამას, თუმცა ნუ ყოველწლიურად უფრო ინტერესი იზრდება. მაგრამ მაინც ვფიქრობენ, რომ თუ კი არსებობს თავისი დაბადების ადგილიდან წამოსული ვისკი, რატო უნდა დავლიო ქართული ვისკი? ის ბევრი გასინჯოს ადამიანი. ხო რა. აუცილებლად უნდა გასინჯოს. ვიზავთ ამას. ბევრი მიმართულებით შრომობს, ვიცი, ბევრი რაღაცა აქვს კიდევ გეგმაში, თუმცა ბევრი რაღაცა არ ითქმება, მათ შორის ისეთი რაც აქვს გეგმაში. აპირებს თუ არა არსებულის გაფართოებას, თუნდაც მას შემდეგ რაც ბუნებრივი აირის საშუალება, ანუ ინფრასტრუქტურა შეუწყობს ხელს და აქვს თუ არა ისეთი გეგმები მანანა, რომელიც საქმიანებში ჩვენ შეგვიძლია გავაცხადოთ და არ ვიდრე მასთან მეორეჯერ მივიღოთ, იმიტომ რომ მე არც ვიცი უკვე მე რამდენს, მე მგონი 15 საქმიანები მინიმუმ ჩვენ წარვადგინეთ, ყველაზე ცოტა, რაც სადღაც ამის ფარგლებშია, ხო? მაგრამ იშვიათად მახსენდება ფრაზა, რომელიც ამ ეთერის წინ მითხარი, ამ კაცთან კიდევ ვართ წასასვლელი. აი ეს იმ 15-თან დაკავშირებით მე არ გამიგია უამრავი სხვა ეპითეტი, მაგრამ ესეთი რამ არავისთან დაკავშირებით არ. მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანთან ჩვენ კიდევ ერთხელ მივალთ, სრულიად სხვა რაკურსიდან იქნება ეს ყველაფერი, ეს მის ძველ პროფესიასაც უკავშირდება გარკვეულწილად და ასევე ძალიან საინტერესო საერთოდ დიდი ექსპერიმენტატორია ეს ადამიანი და დიდ კარგი ექსპერიმენტშია შესული. მე არ მინდა ახლა ესე განვაცხადო, შემოვინახოთ ეს სამომავლოდ, მაგრამ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. ძალიან მაგარი ამბავი და რაც თავარია, ეს ამბავი არის
ძალიან ძველ ისტორიაზე დაყრდნობილი, რომელიც ევროპაში საკმაოდ პოპულარული გახდა ახლა და დიდი დაინტერესება არსებობს. ნახოთ რა იქნება. დაუბრუნდეთ ამას, მაგრამ მე აუცილებლად მინდა მევაქციო ყურადღება იმას, რომ ეს ადამიანი იქ თეთრწყაროში ძალიან კარგ საქმეს აკეთებს ტურიზმის მიმართულებით, სოფლის საოჯახო ტურიზმი და ფიქრობს, რომ ამით შეიძლება ის კუთხის მხარე ძალიან სერიოზულად განვითარდეს. მას მიმდევრები უნდა გამოუჩნდნენ, ამისთვის ბევრ ამას აკეთებს. აი ეს ბუნებრივი აირის ჩივილი ზუსტად აქედან წამოვიდა სხვათა შორის, რომ ამ რეგიონს ეს ჭირდება. თავის დროზე 4 ოჯახია ასული იქ და დასახლებული თბილისიდან წასული და ამ 4 ოჯახმა მოიba ძალიან ბევრი. ხო, იქ ადიან ტურისტები, იქ მიდიან სანახავადაც, იქ მიდიან პირველ რიგში აი ამ საოცარი მექანიზმის და გამოგონების სანახავად, ну ეს ძალიან ისეთია მომხიბვლელიც არის მათთვის, მაგრამ ძალიან უნდა რომ თვითონ ადგილობრივებს აი ამ კუთხით დაეხმაროს კიდეც. მე გეტყვი კიდევ ერთ ადგილს, სადაც ჩვენ ვართ დასასწრად. სანამ ბატონ ალექსანდრე კვერნაძეზე იღებდი ისტორიას, ეს თუმრად ყავდა არც მეტი არც ნაკლები გიორგი ისაკაძე. გიორგი ისაკაძეს ერთად წავალთ რაჭაში, კი, დავანონსეთ უკვე და მოგვიწევს მის საოცარ ადგილმდებარეობის მონახულებაც. კარგი, მე მგონი აღარ უნდა ბევრი ამბავი ხალხი ელოდება ალექსანდრე კვერნაძის საოცარ ისტორიას. ალექსეევკიდან ალექსანდრე კვერნაძე. ქართული ვისკის საოცარი ისტორია, მანა მანჯგალაძის მორიგი გმირი საქმიანები. სოფელი ალექსეევკა შეიძლება ითქვას, რომ ქართული ვისკის სამშობლოა. ყველაზე დემოკრატიული სასმელი ყველაზე ტრადიციულ ღვინის ჭურჭელში იწყებს არსებობას და ბოლოს ისევ მუხის კასტრებში ძველდება. ვისკი არის ყველაზე დემოკრატიული სასმელი მსოფლიოში, რაც კი არსებობს. იმიტომ რომ კონიაკი უნდა იყოს ისეთი როგორც არის ფრანგული კონიაკი, კონიაკის პროვინციაში და სხვა ყველაფერი იმასთან მიმსგავსებული უნდა იყოს. იგივე ვოდკა, ანუ რუსული ვოდკა უნდა იყოს ისეთი როგორც არის მენდელეევის დროს ბჭყალებში გამოგონებული და უნდა იყოს ყველა უნდა ემსგავსებოდეს იმას. ვისკი კიდე ყველა მწარმოებელს აქვს ისეთი როგორც თვითონ მწარმოებელია. 800 წლოვანი ქვევრის მონაწილეობა ვისკის დაბადებაში ეს უკვე ნოუ-ჰაუა, რომელიც მეცნიერული გათვლებით და დიდი ექსპერიმენტებით შემოვიდა სინამდვილეში. ქვევრის სპირტის გამოსახდელად ფიზიკოსმა ალექსანდრე კვერნაძემ წლების წინ გამოიყენა. ინტელექტუალური საკუთრების დაცვის სპეციალისტმა გამოგონება თავადვე დააპატენტა და ვისკის წარმოება დაიწყო. აი ეს არის ის სოფლიოში ცნობილი დისტილერი, სადაც მარტო აქ ხდება ქვევრში დისტილატის გამოხდა და ვისკის სპირტების მიღება. იდეა წამში მოვიდა განათდა, მაგრამ საექსპერიმენტო პატარა ზომის ქვევრმა მთელი რიგი პროცესები და პროცედურები გაიარა, ვიდრე დიღმის სახლის სამზარეულოდან ალექსეევკის მარანში გადაინაცვლებდა, სადაც 5 წელიწადზე მეტია უკვე რაც სიმიდისა და ქერის სპირტის დისტილაცია გამოხდა ხდება. ჩვენ ექსპერიმენტებს ვატარებდით აი ამ ქვევრებზე, პატარა ზომის ქვევრებზე, სადაც შეიძლება ყველგან დავამონტაჟოთ სხვადასხვა ნივთიერებებს იხდებოდა იქა ღვაშლი, მურაბა, ჯემები, ყველაფერი. ახლა ჩვენც მოყვებით იმ პროცესს, რასაც ბატონი ალექსანდრეს სეხნია ქართული ვისკი ალექსანდრე გადის. ქვევრში დისტილაციიდან მუხის კასტრებში დაძველებამდე. აი ეს არის ტრადიციული ტექნოლოგია, როდესაც არის 3 სხვადასხვა ჭურჭელი სპირტის მისაღებად, მოსამზადებელი, ფერმენტაცია და გამოსახდელი აპარატი, ყველაფერი პროცესი ხდება ქვევრში. ანუ ქვევრში ხდება მომზადება, შემდეგ ხდება ფერმენტაცია, ანუ გარდაქმნა სპირტად და იქვე ხდება გამოხდა. ანუ 3 ჭურჭლის მაგალითად ვიყენებთ ერთ ქვევრს, ტრადიციულ ქართულ ქვევრს. აი აქედან მიღებული სპირტი შემდეგ ამ ტექნოლოგიაში, ზამ ტექნოლოგიაში ვარგდება მუხის კასრში. შემთხვევითი არ არის, რომ ვისკისთვის მხოლოდ სიმინდსა და ქერს იყენებს. სიმინდს სიტყვაც მოყვება, ამიტომაც ეს სასმელს შემდეგ შაქრის ან დამწვარი შაქრის დამატებისგან არიდებს. ცდილობს სასმელი დაცლილი იყოს ზედმეტი დანამატებისგან. სპირტის ამ ნახადია, რაც კიდევ უფრო მეტად ასუფთავებს მას რახის ეთებისაგან. რჩება მაღალი ხარისხის სპირტი მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთიერებებით. ამიტომაც არის, რომ ქვევრში გავლილი მთელი პროცესების შემდეგ ერთდროულად დაიჭერ რამდენიმე არომატს. აი ესეთი მოწყობილობა არის, რომელშიაც ჩადის წყლის ურთქლი აი ამ მილში და აქედან გამოდის, ესე იგი, ჩვენი დისტილატი ცხელდება აი შიგნით მასა, რომელიც არის ქვევრში. გამოხდის პროცესი 5 დღეს გრძელდება, რადგან ალექსეევკაში ბუნებრივი აირი არ არის, შრომა ორმაგდება. შეშა ამ შრომას კიდევ უფრო ამძიმებს და აძვირებს. ამიტომაც არის, რომ თვეში მხოლოდ 100 ლიტრის სპირტის გამოხდა შეუძლიათ. წელიწადში სადღაც 1000 ლიტრამდე ადის. როცა ვისკის დედა მზად არის, პროცესი უკვე მუხის კასტრებში ინაცვლებს და 3 წელიწადს იქ რჩება. იქიდან სულ სხვა შეფერილობისა და არომატის გამოდის.
ჩვენთან საქართველოში არ არის რაიმე კანონმდებლობა, რაიმე რეგლამენტი ვისკის წარმოებასთან დაკავშირებით. ამერიკაში მაგალითად ან ბრიტანეთში არის მინიმუმ 3 წელი. ნუ ჩვენც ეს ავიღეთ თქვა ზღვარად რომ 3 წელზე უფრო ადრეულ სპირტებს რა თქმა უნდა არ ვყიდით. ვისკის პირველმა პარტიამ საქართველოს საზღვარი გადაკვეთა. ღვინის ფესტივალიდან პირდაპირ შეერთებულ შტატებში აღმოჩნდა. ჩინეთის მიმართულებით გაემგზავრა ამავე ტექნოლოგიით დამზადებული შარბათი ტიფლისი. აქაც ბატონი ალექსანდრეს ცნობის მოყარეობა მიმუშავა და ბიბლიოთეკაში გატარებული არაერთი დღის შემდეგ შედეგიც დადგა. მე-11 საუკუნის კარაბადინის მიხედვით შარბათის რეცეპტი გააცოცხლეს. სასმელი განსაკუთრებული არომატები და შეზღუდული რაოდენობით სულ 150 ბოთლი. ვინოთვება, ემატება ეს სპეციები, ნუ რა თქმა უნდა გემოვნური თვისებებით მოწუნება ეს ყველაფერი და აი მე უკვე გაციებულს ემატება სპირტი და აი მე უკვე სრულად შეზავებული სასმელი გადადის უკვე გასრებში. შარბათი გასაწრუპი და ინტიმური სასმელია. მართალია გრადუსით, მაგრამ არომატებით. განმარტოებას რომ ითხოვს, კარგ მუსიკას და თუ თანამოსაუბრეც ყავს, უნდა ისაუბრო ყველაფერზე, პრობლემებისა და პოლიტიკის გარდა. საბარძელში უნდა ისდეთ, თუ გრილა პლედი მოფერებული, ბლუზიან ჯაზი ჩართული და ნუ ძალიან რაღაც კარგ თემებზე ფიქრით. ალექსეევკაში კიდევ ერთი ამჯერად ტრადიციული ღვინოს მზადდება. ყურძნის ჯიშიც ტრადიციული ასურეთული შავი. ასაკ ხშირად ასურეთულ შალეს ეძახიან მხოლოდ იმის გამო, რომ აქ ჩასახლებულმა გერმანელმა შალემ იპოვა მივიწყებული ყურძნის ჯიში და გვარიდან გამომდინარე ამ ყურძნს მაშინ შალე დაარქვეს. აქ არის ახლა შავი ქლიავის არომატი. თუ ატყობთ ვაშლის არომატი, ოღონდ ესეთი არამწვანე ვაშლის არის, უფრო მუქი ვაშლები რო არის ესეთი არომატი, ხილკენგრის არომატი არის რამდენიმესი. გემრიელია. როცა მარნის კარსჭრიალი დაღლის ეზოში საექსპერიმენტო დარგულ პინოს გასხლავს, გაკვირტავს. სახლის საქმეებს მორჩება, სამშაოს მეორე ნაწილი იწყება. უკვე ჭიქა ვისკისთან და კომპიუტერთან ერთად აივანზე ინაცვლებს. აქ უკვე ტურიზმზე მუშაობს. მასთან სახლში შეიძლება მოხვდეს მხოლოდ ის, ვინც ღვინის, ვისკის, კარგი სასმელის ფასი იცის. აინტერესებს მისი ახალი ქვევრის ტექნოლოგია. სულ ყველას აინტერესებს ეს ამ ტექნოლოგიის ნახვა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს ჩვენი სახდელი, ჩვენი დისტილერია არის ერთადერთი მსოფლიოში, სადაც გამოიყენება ქვევრი დისტილაციისათვის. სტუმრები და არატურისტები, როგორც ის ამბობს, ხშირად ყავს, საუბრობენ სასმელზე, წარმომავლობაზე, ისტორიასა და ტრადიციებზე. მერე სადილ ვახშამი, რომელიც მხოლოდ ადგილობრივი და მხოლოდ ნატურალური პროდუქტით მზადდება. ამით სვანდნენ ჩამოსახლებული მეზობელი ამარაგებს. დასაძინებლად კი მეზობელ სახლში ათენებენ ღამეს. მეორე დღეს კი მხარის ისტორიითა და ძეგლები დატვირთულ მიდამოს ათვალიერებენ. ასე დაკავდა 3 ოჯახი უცებს საოჯახო ტურიზმით. უნდათ რომ ეს საქმე განვითარდეს, გადამდები გახდეს, მეტი ჩაერთოს. ამბობს რომ ადგილობრივები მაინც ფრთხილობენ. შეიძლება პირველები არიან, მაგრამ უნდათ რომ არ იყვნენ ბოლოები. დარწმუნებულები არიან, რომ ამ სახით ტურიზმა შესაძლოა აქ ბევრი რამ შეცვალოს. თუ კი ღვინის და ვისკის შარბათის წარმოებას თავისი პატრონი ყავს, ეზო და სახკარი ქალბატონი ნიას დაქვემდებარებაშია. ისიც მეცნიერებიდან მოდის, ფიზიოლოგია და ყველაფერს ჯერ მეცნიერულად აფასებს, შემდეგ კი აკეთებს. თავის დროზე აქ ერთდროულად რამდენიმე მეგობარი დასახლდა. სახლის შეძენის ისტორიაც კი პირდაპირ ნიჩეს უკავშირდება. ამიტომაც ნიჩეს სახლში საპატიო ადგილი უკავია. ეს არის ნიჩეს ზარათუსტრა, ეს არის ბირჯაევის უჯბარასი და ლუჯი იმპერატორსკого Рима. აკრძალული წიგნები მოსკოვის ლენინის ბიბლიოთეკიდან მოხდა 3 დღით ამ წიგნების მოპარვა და მოსკოვის უნივერსიტეტის გამომცემლობაში დაბეჭდა. აქედან აღებული ჰონორარით შევიძინეთ 2 კომპიუტერი და ეს სახლი. მაშინ მოსკოვიდან თბილისში დაბრუნდა. იცოდა რომ ამ ნაბიჯს მისი როგორც მეცნიერის კარიერა შეეწირებოდა, მაგრამ მაინც თბილისი არჩია. პირველ რიგში შვილი საქართველოში გაზრდა უნდოდა. ეს სახლი კი მათი პირველი დიდი შენაძენი იყო და 90-იანების მძიმე წლებში საუკეთესო აგარაკი ბავშვებისათვის. დღეს აქ უკვე გერმანიიდან ჩამოსული შვილიშვილები დარბიან. ნათი კი რამდენიმე დღეში გაემგზავრება. მის დროს უკვე გერმანიაში ცხოვრებისა და მუშაობის რიტმი მკაც გრაფიკში სვამს. ნათია დუსელდორფის კლინიკაში მიან გინეკოლოგად მუშაობს. ამიტომაც დროში შეზღუდულია, თორემ კიდევ დარჩებოდა ბავშვობის აგარაკზე. წლების წინ როცა თბილისიდან ალექსეევკისკენ სიარულს მოუხშირეს, სოფლის დასახელება არ მოსწონდათ და შეცვლად წადეს. ახლა ალექსანდრე კვერნაძე, ალექსანდრეს დისტილერი, ვის კი ალექსანდრე ალექსეევკიდან საუკეთესო სინთეზს ქმნიან.
ავადობის 20 ძირითადი ჯგუფიდან საქართველოს მოსახლეობაში ყველაზე მეტად სასუქი ორგანოების, საჭმლის მომნელებელი სისტემის და სისხლის მიმოქცევის სისტემის ავადმყოფობებია გავრცელებული. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით 2016 წელთან შედარებით 2017-ში პირველად დადგენილი დიაგნოზით მოსახლეობის ავადობა სხვა დანარჩენ ჯგუფებში შემცირებულია. უფრო დეტალურად თემაზე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს. ახლა საუბარს და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად მიმოიხილავს თემას თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის, დიახ, ყველაზე პრობლემური საქართველოს მოსახლეობისთვის სასუნთქი ორგანოების დაავადებებია, რომელზეც დაავადებათა 33% მოდის, მეორე ადგილზე 14%-ით არის საჭმლის მომნელებელი სისტემების დაავადებები და მესამეზე 10%-ით სისხლის მიმოქცევის სისტემის ავადმყოფობები. ასევე აღსანიშნავია, რომ 2017 წელს თვალისა და მისი დანამატების ავადმყოფობების რაოდენობა 34.7%-ით, თანდაყოლილი ანომალიების 14.7-ით, ხოლო ძვალ სახსართა სისტემის და შემაერთებელი ქსოვილების ავადმყოფობები 4.8%-ით არის მომატებული. ამასთან აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ 2017 წელს წინა წელთან შედარებით საქართველოში პირველად დადგენილი დიაგნოზით რეგისტრირებული დაავადებების რიცხოვნობა 9.7%-ით შემცირდა. შეეხება საავადმყოფოებისა და პერსონალის რაოდენობას 2017 წელს საქართველოში 15,100 საწოლთა ფონდით სულ 272 საავადმყოფო ფუნქციონირებდა. ამბულატორიულ პოლიკლინიკური დაწესებულებების რაოდენობამ კი 2369 შეადგინა. აღნიშნულ დაწესებულებებში ექიმთან მიმართვიანობის რიცხვი წლის განმავლობაში 11,493 გაუტოლდა, რაც 2016 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 12.1%-ით ნაკლებია. 2017 წლის მონაცემებითვე საქართველოში დასაქმებული 27,400 ექიმი, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 801 ერთეულით აღემატება. ასევე 2.4%-ით არის გაზრდილი დასაქმებული საშუალო სამედიცინო პერსონალის რიცხოვნობა და სულ დღესდღეობით 2017 წლის ბოლოსთვის 17,998 კაცი შეადგინა. ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის უფროსთან მარინა დარახველიძესთან ერთად განვაგრძობთ თემაზე საუბარს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვისაუბრეთ, რომ ეს არის საქსტატის 2017 წლის მონაცემები, რამდენ რელევანტურია ეს ციფრები, რაც მოვიყვანეთ, თქვენ შემთხვევაში როგორ ითვლით და როგორ აფასებთ არსებულ მდგომარეობას, რაც იკვეთება და რაც ამ სტატისტიკიდან გამოჩნდა. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, საქსტატი ზოგადად ყველა უწყებიდან კრიბავს სტატისტიკურ მონაცემებს და ჩვენც ვაწვდით მათ სტატისტიკურ მონაცემებს. მე უბრალოდ ხაზი მინდა გავუსვა გარკვეულ სპეციფიკას, რომელიც ჯანდაცვას ახასიათებს. თქვენ ახსენეთ 20 ძირითადი დაავადებათა ჯგუფი, ნუ ჩვენ ესე არ ვანგარიშობთ, იმიტომ ალბათ მხედველობაში იყო მიღებული მეათე გადახედვის 20 კლასი, რომლითაც დათვლილი 20. დიახ, ალბათ ჩვენ ესე ვარაუდობთ, იმიტომ რომ ასეთ კლასიფიკაციას არ ვაკეთებთ ხოლმე. თუმცა რაც შეეხება დაავადებიანობას, რაც იყო განმოტანილი ან თქვენს მიერ ჩამოთვლილი პროცენტული მაჩვენებლებით, ეს ბუნებრივია და აბსოლუტურად არ ვხედავთ აქ რაღაც განსაკუთრებულ ტრენდებს, იმიტომ რომ სასუნთქი სისტემის დაავადებები, ისეთი როგორიც არის, ტონზილიტები, გრიპი, პნევმონია, რაღაცა ისეთი ყოველდღიურად ძალიან ბანალური ავადმყოფობა, რომელიც შეიძლება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ჩვეულებრივი მოვლენა იყოს, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად გავრცელებულია. ტიპის ჩვეულებრივი მოვლენა. იცით როგორია დამოკიდებულია ზოგადად ჯანდაცვაში ჩვენ 1 და 2 წლიან ტენდენციებს არ ვითვლით და მინიმუმ 3 წლიანი ტენდენცია უნდა შეხედო და შეაფასო, რომ დაინახო ტრენდი მზარდია, კლებადია თუ არა, იმიტომ რომ ეს ბუნებრივი მოვლენა არის ჯანდაცვაში. ამ შემთხვევაში საქსტატის მიერ გამოთხოვილი ინფორმაციას და დადებულ ცოტა სხვა ნიუანსებს ვითვალისწინებთ ამდენად. აქ უბრალოდ ციფრებზე კი არ არის საუბარი, ციფრები რა თქმა უნდა ერთი და იგივე გვაქვს ჩვენს მიწოდებულია, მეთოდოლოგია არის როგორ უნდა ვიმსჯელოთ ამ მონაცემების თაობაზე. არ უნდა გვერიოს ეს სიკვდილობის სტრუქტურაში, იმიტომ რომ იქ გულსის საფრთხას უჭირავს პირველი ადგილი. ეს არის დაავადებების რაოდენობა და სასუნთქი სისტემის დაავადებები, რაც ჩამოგითვალეთ ახლა, მით უმეტეს ბავშვებში თქვენ თვით როგორი ხშირია ხოლმე ზემოსასუნთქი სისტემის, რესპირატორული სისტემის დაავადებები. ასევე მინდა ხაზი გავუსვა თვალის და მისი დანამატების კუთხით გამოკვეთილ სურათს. ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობა, სამწუხაროდ ბევრი ევროპული ქვეყნის მსგავსად დაბერებადი მოსახლეობა ყავს, ეიჯინგის პრობლემა აქვს საქართველოს
მოსახლეობას, პოპულაციას. ეს არის ძალიან ბუნებრივი 2013 წლიდან ზოგადად კატარაქტების ოდენობა იმატებს, რაც ასაკთან არის შეჭიდული და ასე რომ ეს ასევე იყო თანდაყოლილი ანომალიების მზარდი რაოდენობა. ანომალიების რაოდენობა უფრო გამოვლენასთან უნდა იყოს შეჭიდული. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დაბადების რეგისტრი ძალიან კარგად მუშაობს, უფრო პერინატალურ სისტემაში უზარმაზარი, ასე ვთქვათ, რეფორმა გატარდა. ყველაფერი, ანუ ქალის ორსულობის მომენტიდან ყველაფერი რეგისტრირდება, ან ფიქსირება ხდება ყოველივე ამის და ჩვენ სურათი გაგვეზარდა გამოვლენის. აი ამას უფრო ვუკავშირებთ, ვიდრე რაიმე განსაკუთრებულ მოვლენას. როგორ ებრძვის ჯანდაცვის სამინისტრო რაგებით ახერხებს ამ პრობლემებთან ბრძოლას? შესაძლოა ვიდავთქვათ მეთოდოლოგიაზე, თუმცა სურათი ვთქვათ არის მზარდი ტენდენციით ხასიათდება შემოწერა. ჯერ ისედაც იყო აღნიშნული, რომ პირველად გამოვლენილი დაავადების რიცხვი, ანუ ინციდენტობაზე არის აქ საუბარი, როდესაც ადამიანმა აღმოაჩინა, რომ მას აწუხებს გარკვეული პრობლემა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, არის შემცირებული. გარდა იმ ორი თემისა, რაც ჩვენ უკვე ახსენეთ თვალთან და თანდაყოლილ ანომალიებთან დაკავშირებით. ეს სულაც არ არის ცუდი ტრენდი და ძალიან კარგი იქნება თუ შორ პერსპექტივაში, ანუ რამდენიმე წლიან ტენდენციაში ჩვენ როცა დავაკვირდებით, იგივეს დავაფიქსირებთ. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია თითეული მიმართულებით აქტივობა, მაგრამ საყოველთაო ჯანდაცვა და ის პროგრამები და ჯანდაცვის ბიუჯეტის მზარდი ტენდენცია, რომელიც უკვე წლებია მიმდინარეობს და თითქმის გასამაგებულია სახელმწიფოს დანახარჯი ჯანდაცვაზე, მიუთითებს ზუსტად იმას, რომ მოსახლეობა უფრო ხშირად მოიხმარს და მიმართავს ჯანდაცვის დაწესებულებებს, იმიტომ რომ ამისთვის გეოგრაფიული ხელმისაწვდომებაც გააჩნია, ფინანსური ხელმისაწვდომებაც გააჩნია. რაც შეეხება ამბულატორიულ პოლიკლინიკურ მიმართვას, მინდა ვთქვა, რომ ზოგადად მაჩვენებელს, როდესაც ვითვლით, მაჩვენებელი არ არის შემცირებული, 3.9-4 არის, რაც მზარდი ტენდენციით ხასიათდება წინა წლებთან დაკავშირებით და ეს კარგია. საწოლფონდს რაც შეეხება. საწოლფონდი თქვენ ახსენეთ, რომ არის გაზრდილი, ეს ასევე დადებითი ტენდენცია ზოგადად, იმიტომ რომ ევროპული საშუალო მაჩვენებელი არის 100.000 მოსახლეზე გადათვლით 433 და ჩვენ წინა წლის მაჩვენებლით, რომელიც 13.840 აჩვენებდა, სულ 372 გქონდა. ანუ ის რომ დაუახლოვდეთ ევროპულ მაჩვენებელს, ჩვენ უნდა გქონდეს მეტი საწოლფონდი. თუმცა არასაავადმყოფოების ოდენობა არამედ მცირე საავადმყოფოები, მაგრამ დიდი საწოლფონდით ეს არის კარგი მაჩვენებელი. რა შეცვალა საყოველთაო ჯანდაცვამ ამ დაავადებების კუთხით? თქვით, რომ პირველადი გამოკვლევა, ასე ვთქვათ, შემცირებულია წინა წლებთან შედარებით, იმიტომ რომ ვთქვათ, უფრო მეტად მიმართავს დღესდღეობით და დადგენილი აქვს პირველ დიაგნოზით. კიდევ რა სურათი გვხვდება? ზოგადად საყოველთაო ჯანდაცვას მთელი კომპონენტი ორიენტირებული არის უკვე არსებული და გამოვლენილი დაავადების მკურნალობაზე, გარდა პირველადი ჯანდაცვისა, რომელიც ორიენტირებული არის პრევენციაზე. თუმცა ჩვენ გვაქვს სპეციალური ვერტიკალური პროგრამები, რომელთაც დაავადებების ადრეულ გამოვლენაზე არის და ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელსაც სკრინინგული პროგრამების სახით ჩვენ მოსახლეობას ვაწვდით და არის ნამდვილად ძალიან კარგი პროექტები, რომელიც უკვე ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობს, მაგრამ სამწუხაროდ მოსახლეობას დიდი მოცულობა არ მიმართავს ხოლმე ამას და სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი და გაძლიერება და ეს პირველი ჯანდაცვის რეფორმა, რომელთაც გვინდა რომ ასე ვთქვათ დასავლეთ ევროპულ ქვეყნებს ხარი აუბათ, პრევენციული და ადრეული გამოვლენის წილი გაიზარდოს ჯანდაცვაში. თავიდან აცილებული და ადრეულ ეტაპზე გამოვლენილი დაავადება, რა თქმა უნდა, რამდენად არის გასტატიკულოს კითხავთ მოკლედ რომ გითხრათ და სკრინინგები მცირედით, მაგრამ ზრდის ტენდენციით ხასიათდება მოცვის თვალსაზრისით. ეს რა თქმა უნდა დამშვიდების საშუალებას ჩვენ არ გვაძლევს, იმიტომ რომ ჯერ არა ვართ იმ მაჩვენებლებზე მისული, რაც გსურს და რაც არის მიღებული, რომ უნდა იყოს დადებითი მაჩვენებელი ქვეყანაში, მაგრამ ნუ განუხრელად მაინც ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენი მოსახლეობის ცნობიერება ამაღლდეს, მათ მოიხმარონ ის სერვისები, რაც სახელმწიფოს მათთვის აქვთ განკუთვნილი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მარინა დარახველიძე, ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი.
დიდი მადლობა. მე მინდა თათიასაც უთხრა მადლობა განსაკუთრებული და ასევე მის სტუმარსაც, ქალბატონ მარინას, საიმის რომ ესე აქტიურად იყო საქმიანი დილის ეთერით ჩართული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ მექნება კიდე საშუალება თათია ჩაფიჩაძესთან და ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად უმასპინძლოთ ქალბატონ მარინა დაღახველიძეს და მის კოლეგებს ჯანდაცვის სამინისტროდან. კარგი, ახლა კიდევ ერთი თემა, რომელზეც მე ძალიან ბევრი ვისაუბრე, თუმცა რთული იყო რესპონდენტის ასე ვთქვათ, გამოჭერა სტუდიაში, საკმაოდ დაკავებული პიროვნებაა. ბიუ-ბიუ სანაციის პერიოდის შემდეგ სრულად დაუბრუნდა ბაზარს ადგილობრივ მომხმარებლებთან ერთად. ბიუ-ბიუს პროდუქტით უკვე უხვად მარაგდება, იცით ჩემგანაც აზერბაიჯანით, სადაც კომპანია ჩირინამ ექსპორტი გააორმაგა. ჩირინაც და მისი დამფუძნებელიც კიდევ ძალიან ბევრი წარმატებით გაგვანებივრებენ. მე დავაანონსე კვირის დასაწყისში საუბარი ბატონ რეზო ვაშაკიძესთან და სტუდიაში მოწვევის ძირითადი მიზეზი იდეაში ძალიან ბევრია, მაგრამ როგორც რამდენიმე დღის წინ გითხარით, კომპანიის პროდუქციის დისტრიბუციაში იყო გარკვეული და არის გარკვეული პრობლემები ჩემი ინფორმაციით და მინდა ძალიან ბევრ თემაზე გავშალო საუბარი ბატონ რევაზ ვაშაკიძესთან, კომპანია ჩირინას დამფუძნებელი. დილამშვიდობის ბატონო. მოგესალმებით ბატონ რევაზ. ფაქტია, რომ სანაციამ ჩაიარა გეგმიურად და თუ ითქვის წარმატებით, იმიტომ რომ თუ რაიმეს უნდა კონდეს შეფასება ასევე წარმატებული ან წარმატებული სანაციაც არის, მაგრამ განსაკუთრებულად მახარებს მაგაზე ვერ ვიკავებ ერთ ეთერში თავს ჩირინას ექსპორტის მაჩვენებლები და განსაკუთრებით რეგიონალური ესე დატვირთვა. გაორმაგებულია ბატონ რეზო, მე როგორც ვხვდები, ხო? ეს მოთხოვნა სრულად უკვე 300.000-მდე თუ რამდენზე არის ასეთი ბატონ რეზო? თიურად ჩვენ გაქონდა 30 უკვე 600 ტონა გვაქვს. 600 ტონა უკაცრავად ამერი. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად კიდევ ერთი რაც ასევე ამ სტუდიაში იყო დაანონსებული, მე მახსენდება კიდევ ერთი საუბარი ახალ წარმოებასთან დაკავშირებით, რომელიც დაიწყო და რომელიც თორსტები 2020-ისთვის ამოიქოქება. 2020 წლის მარტში. რა ტიპის წარმოებაზეა ბატონო საუბარი? ჩვენ ნაწილობრივ შევეხეთ იგივე მანანასთან სამოზე. ჩვენ თიურად ვაწარმოებთ ახლა 1200 ტონა ხორცს. კი ბატონო. რომელიც ძირითადად ნაწილდებოდა საქართველოში და ბოლო ნახევარწლის განმავლობაში ჩვენი მოხმარებლები 50-50 აქვს ექსპორტის და ადგილობრივი ბაზარით. დაახლოებით 50-50 არის და შესაბამისად არა მარტო აზერბაიჯანი, არამედ ბევრი რეგიონალური მომხმარებელი, როგორც არის კატარი, ერაყი და ისინი დიდი რაოდენობით მოთხოვნა არის და ჩვენ გამომდინარე აქედან ჩვენ ვაპირებთ და უკვე დავიწყეთ მშენებლობა და 2020 წლის მარტში უკვე დავიწყეთ ფრინველის ხორცის წარმოებას. ბატონ რეზო, ნიშნავს თუ არა ეს, რომ გარგი რომელიც სოციალისტ კომუნისტურ პერიოდში საბჭოთა რესპუბლიკებს შორის თან საქართველოს მართლაც რომ ამაგარჩი იყო მეფრინველეობის კუთხით, გარკვეულწილად იბრუნებს წარსულის დიდებას. მე მესმის რომ წარმოუდგენელია იყოს საუბარი იმ მოცულობებზე და იმ მასშტაბებზე, რაც მაშინ იყო, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ამ დარგში ჩირინა ლიდერი არის, მე მაინტერესებს მიზეზები. თავარი მიზეზი საწარმოო საშუალებების არ ქონა იყო თუ რამ განაპირობა ამ დარგის სრულად გაჩანაგება და ეხლა ასე ვთქვათ დგავს რეალურად პირველ ნაბიჯებს აიმისოთ რომ ძელდიდება დაიბრუნოს თუ ესე ვთქვათ. მე გადავწყვიტდი გამიკეთებია ინვესტიცია ეს საკითხი დეტალურად შევისწავლე. აბა მით უმეტეს ყურადღებით დეტალურად შევისწავლე და გეტყვით აი დღევანდელი მთავრობა გუშინდელი ძალიან აინტერესებს რა უნდა გავაკეთოთ რეგიონებში. საქმე ის არის, რომ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში იყო მეფრინველობის ფაბრიკა. ყველა ავტონომიურ რესპუბლიკაში როგორც იყო აჭარის, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის მაშინდელში მეფრინველობის ფაბრიკები იყო, ხალხი ბლომად იყო დასაქმებული და ხორცის მოხმარების მიხედვით ჩვენ საბჭოთა კავშირში ერთ-ერთი ლიდერი პოზიციაც გვეჭირა და დაახლოებით 28 კილოგრამი იყო ერთ სულ მოსახლეზე. ეს საბჭოთა კავშირი ძალიან მაღალი იყო და საქართველოში იყო ლოკალიზებული საკავშირო ინსტიტუტი მეფრინველეობის. აქ იყო სათაო ერთ-ერთი ხო. საქართველოს საბჭოთა კავშირში იყო სულ 2 ადგილას მოსკოვთან ახლოს და საქართველოში. და მე გეტყვით რომ ბევრი იმდროინდელი ასპირანტი და რაღაც აქ დაინგრა
დარჩა რუსეთში და იქ მოღვაწეობენ. ახლა ეს იყო, მაგრამ მე მოხდა მის დანგრევა. დანგრევა ერთ-ერთი ჩვენ გეტყვით, რომ აი რაც საბჭოთა კავშირში იყო, საბჭოთა საქართველოში იყო, დღემდე არ არის ეს საკითხი შესწავლილი. მაგალითად, ჩვენ რას ვაწარმოებდით იმ დროს, როგორ იყო, სად იყო ეს ლოკალურად განლაგებული და რაღაცა. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ ზოგიერთი ხალხი შემორჩა, რომელიც ამში მონაწილეობდა და კარგი იქნებოდა, რა ვიცი, ვინმეს მოსმენა, ხო? ვინმეს მოსმენა, ან წიგნი დაეწერა, ან სტატისტიკური მონაცემები, იმიტომ ჩვენ ხომ ვიცოდეთ, ჩვენ ხო ასე ხო არ აღმოცენდით უბრალოდ მიწაზე. ეს საინტერესოა ჩემი აზრით, რომ ყველასათვის მით უმეტეს ჩვენ ხა ბევრი ეკონომისტები გვყავს, ექსპერტები გვყავს და ეს საკითხი აუცილებლად შესასწავლი არის. ეხლა რაც შეეხება დანგრევას ბევრი მიზეზი არსებობს. თავარი ბატონო რეზო რას გამოყოფდით? მე გეტყვით ხა მე მიუხედავად იმისა, რომ გავრცელებული აზრია, რომ იყო სამოქალაქო ომი, დაინგრა და რაღაცა ძარცვა და რაღაცა. მე ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ თავი გადამწყვეტი არ იყო. იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის მიირთმევს საქმეს, მით უმეტეს ხორცის ერთ-ერთი უიაფესი ცილოვანი პროდუქტი არის. ძირითადი პრობლემა ჩემი აზრით მაშინ იყო, რომ ბაზრები გაქრა. მაგალითად, ძირითადად იყო საქართველოს იყო რამდენიმე მაღაზიები, სადაც მეფრინველობის პროდუქტი შექონდა. მათ შორის ხორცით, კვერცხით და უცბად ეს მაშინ ყველაფერი ცეკავშირის შემადგენლობაში შედიოდა, ეს დაინგრა, ხალხმა ეს მიიტაცა და ფაქტობრივად ერთ-ერთი მეფრინველობის ფაბრიკა რუსების გამარჯვებაში იყო ლოკალიზებული, ფაქტიურად არ იცოდნენ საწარმოო პროდუქტი. ისეთი ჭარბი იყო, დისტრიბუცია არ ჰქონდათ, მაღაზიები წაართვეს და რაც მოხდა ისე და შესაძლოა დაინგრა. მე დაინგრა, მე კიდევ იქ ხალხი მოვიდა, იქ ბეტონები დაანგრიეს, მეტალი წაიხეს და ფაქტიურად ის რაც იყო საბჭოური დიდება, ის გაქრა ერთჩვენიერ დღეს. ეს არის ვანდალიზმი მოხდა. როგორც სხვა მიმართულებებშიც მათ შორის. ხო, სხვა ასეთი არ მოხდა რა სხვაგან. არც თქვა, აი მეზობელ აზერბაიჯანში. არა. მათ შეინარჩუნეს ეს. შეინარჩუნეს, რაც თავია ხალხით შეინარჩუნეს. საქართველოში ხალხი არის, რომელმაც პროფესიონალები, რომლის წარმოება იციან ყველაფერი და ამიტომ საქართველოში ხდება აი ეს სახლებში აწარმოებენ ქათმის ხორცს. დიდი რაოდენობით გეტყვით და ფაქტობრივად ეს გასული არის ძირითადად შავ ბაზარზე. მე გეტყვით რატომ შავ ბაზარზე და იმიტომ რომ მათ ხა დეხედიც გადახდა არ უნდათ და შესაბამისად ცდილობენ როგორმე ასე გვერდი აუვარონ მას გადასახადებს და შესაბამისად ამიტომ ჩვენ მთავრობის წინაშე ჩვენ დავსვით საკითხი რომ საჭირო არის დეხედიდან განთავსება ნედლი ხორცის წარმოება რაც საშუალებას მოგცემს რეგიონებში ეს მეფრინველობის ფაბრიკები აღმოცენდნენ და განვითარდნენ. ეს აუცილებელი არის და მე გეტყვით რომ ალბათ მთავრობაც გვისმენს მედია რომ მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე წელი მე ვსაუბრობ, რომ საჭირო არის საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურები, როგორც არის ჯარი, მილიცია, ციხეები და ბევრი სტრუქტურა მომარაგდეს ქართული წარმოების პროდუქციით. ეს უფრო ხელს შეუწყობს საქართველოში მეფრინველობის განვითარებას. ეს მიზანი კი არა მეფრინველობა, ხალხიც იქნება მეტი დასაქმებული, უფრო ნაკლები ბანდიტი გვეყოლება ქვეყანაში და უფრო ნაკლები ხალხი და იმპორტი კეთილად მეორე ხარისხოვანია. თავარია ჩვენ რა გვინდა. იმპორტიერებიც ავსებენ იმას, რაც ჩვენ ვერ განვითარებთ. ვერ ავსებენ და ვერ აწარმოებენ ჯეროვნად. ეს აუცილებელი არის, მაგრამ მე რასაც ძირითადი ეს არის ბაზრების გაქრობა. ეგ იყო მაინც მიზეზი, აი კითხვა მინდოდა ეს არის ძირითადი მიზეზი, მე გეტყვით. ჩვენ ახლა მან ქალაქის მერიამ შემოგთავაზა რომ თქვენ ჯიხურები რომელიც ხო, ეგ კითხვა იყო ბოლო, მაგრამ კაია რომ გადავიდეთ.
ტიჯი ხური, რომელიც ლოკალიზირებული არის ის ადგილები, სადაც ხდება ვაჭრობა, რომ იმ ადგილზე აღარ ვივაჭროთ და გადავიტანოთ ქალაქის სხვა უბანში. ეს თითქოს ესეთ მარტივი არის, მაგრამ ის მარტივი არ არის, გამომდინარე იქიდან, რომ მიზეზს რას ამბობენ, რატომ რადგან დღის წესრიგში ეს? урбанизაციის სამსახურის მოთხოვნა არის. ხა მე გეტყვით ხა ჩვენ ეს ჯიხურები განვავაგეთ საქართველოში და იმშენ რევოლუცია არ მოხდა. ანუ урბანიზაცია რაც იყო ადრე 5 წლის წინათ, ის უნდა ყოფილიყო დღესაც. ასეთი მკვეთრიცლება урბანიზაციის სამსახურის ჩემი აზრით არ არის მარტივი მიუხედავად ამისა, ჩვენ ასეთ წერილობითი არავის არ მომმართავთ, რა მიზეზები არის ეს урბანიზაციის სამსახურის, რატომ გაუჩნდა და ბოლოს რო გავარკვიე საერთოდ урბანიზაცია ერთი ადამიანი მუშაობს, საერთოდ დღეს რა სტატუსია აქვს თემას ბატონ რეზო? ეს მოლაპარაკება მიმდინარეობს, გრძელდება, იმედია ეს წარმატებით დასრულდება. მე გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად მივეკუთვნებით მსხვილ გადამხდელთა რიცხვს. არც ისე 16-დან 18 მილიონამდე არის წლიური შენატანი, რაც ხო, დაახლოებით, ხო. და შესაბამისად ჩვენ რო გითხარით რომ 2020-ში უნდა გავუშვათ, უფრო გაიზრდება ეს შესატანი. მაგ შესატანის გარდა ჩვენთან უშუალოდ დასაქმებულია საწარმოში 400, დისტრიბუციაში დაახლოებით 250 და მრავალრიცხოვანი ფერმერთა არმია, რომელიც ფაქტიურად ჩვენთან ერთად მუშაობს. ჩვენ შევიყვანეთ წინა წელსულში სიმინდის გაშრობის საშუალება და ამიტომ საქართველოში რაც წარმოება ძირითადად დაკავშირებული იქნება ჩვენთან. ხა ჩვენ თუ არ შევიძენთ, იმათ საერთოდ სრული აღარ იქნება ჩვენთვის წელს. ჩვენ რამდენიმე დღის წინ რა დაახლოებით რა მოცულობის სიმინდის ათვისება ხდება კომპანია ჩირინას მხრიდან. ბოლო კითხვა მაქვს მე თქვენთვის რა შეცვლის გადატანა რეალურად რა პრობლემები შეიძლება წარმოქმნას თქვენი სადისტრიბუციო ლოკაციების შეცვლა? გეტყვით ხა ჩემი ეხლა პირადი მიზანი არ წარმოადგენს მაინც ჯიხურებში გაკეთებას. გეტყვით პირდაპირ ხა რატომ? იმიტომ რომ მე ხა რო დავდივარ რუსეთში, ციურიხში ვიყავი, ძირითადად ჯიხურებიც არის იქ, როგორც საკვები პროდუქციის. ქვეყანას ეკონომიკური შემოსავალი როდესაც გაიზრდება და როდესაც უკვე საშუალება ექნება ჩვენ მომხმარებელს შეიძინოს ქათმის ხორცს უფრო ძვირად, მე მერცქულია ეს ყველაფერი მაღაზიაში შევა. მე მქონდა მცდელობა რომ შევიდე მაღაზიებში, მარკეტებში და თავის ბევრი პრობლემა რომელსაც მე არ მოყვები, მაგრამ ძირითადად ის რომ ხორცის ფასი მატულობს. ფასნამატიდან გამომდინარე. ფასნამატი და რუსეთის ფასნამატია შესაძლოა. მომხმარებელს უძვირდება, გაყიდვები მცირდება. და ჩვენი ძირითადი ის არის ხა რომ იქნება დღევანდელმა მთავრობამ მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ჩვენ რომ ენდერედან განთავისუფლდეს და რაც უფრო მეტი წარმოება გვექნება, მეტი ხალხი დასაქმდება და რაც უფრო კარგი იქნება და შეტანის დრო რომ მოვა პირველ რიგში კომპანია თვითონ შეინდეს ხალხს საერთოდ არის. ლევაზ ვაშაკიძე, კომპანია ჩირინას დამფუძნებელი, მადლობა მას სტუმრობისთვის. მოკლე პაუზა, ვიდრე ბატონ რეზოს გავაცილებთ და სულ რამდენიმე წუთში უმასპინძლებთ კომპანია RMG-ს წარმომადგენლებს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ კომპანია RMG-ს წერილიც გაუგზავნა, სადაც იმ ღონისძიებების გრაფიკია გაწერილი, რომელიც კომპანიამ უნდა შეასრულოს არსებული პრობლემების აღმოსახრად. ამაზე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ჩვენ ეს ეთერში განაცხადა, კომპანიამ უნდა შეასრულოს ვალდებულებები, სხვა შემთხვევაში მას შესაძლოა ოპერირების უფლებაც შეუწყდეს. ეს ლევან დავითაშვილის განცხადებაა. რა ხდება კომპანიაში და რა სიახლეები აქვს ამის გადამოწმება, რა თქმა უნდა, პირდაპირ RMG-სთან გადავწყვეტეთ.
უახლესი ამბები რა ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე ვნახე ის არის რომ RMG მძიმე ტექნიკის ავტოპარკი გაანაახლა თანამედროვე ტიპის უახლესი კარიერული თვითმცლელები RMG მსოფლიოში უმსხვილესი სატვირთო ავტომობილების მწარმოებელი კომპანიის ოფიციალური წარმომადგენლის ავტოტექნოსგან შეიძინა რაც იმას ნიშნავს რომ უსაფრთხოების მოთხოვნებიდან გამომდინარე მანქანები უსაფრთხოების დამატებითი ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი. Კიდევ რა სიახლეები აქვს ამაზე უკვე სტუმრები გვეტყვიან ამირან ქართველიშვილი RMG-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე და კოტე ხაჭაპურიძე RMG-ის გარემოსდაცვითი მმართველი არიან ჩვენთან ერთად მოგესალმებით მადლობა სტუმრობისათვის. ისეთი შესავალი გააკეთა ანამ განსაკუთრებით ამ თემასთან დაკავშირებით რომ მე მაინც მინდა თვითონ დარგის ნაწილზე ვიკითხო ბატონო ამირანე იმიტომ რომ ეს ჩემთვის ტკივნეული თემაა RMG არ არის ერთადერთი თემა რომელიც დღეს საქართველოში მრეწველობასთან დაკავშირებით არის ცხელი თემა ამ შემთხვევაში მრეწველობის ბევრ მიმართულებას საკმაოდ რთული ხანა უდგა საქართველოში ნაწილი სუბიექტური ფაქტორებია რომელზეც ღიად ვაპარაკობ თუმცა ნაწილი არის ობიექტურთაგანი მე მაინტერესებს რეალურად მაინც საქართველოში აი ძიმე მრეწველობა უფრო სამთომად ბატონო ამირან რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს როგორც ასეთი და ინდუსტრია ეს ბიზნესის პოზიცია მაინტერესებს ამ თემაზე ძალიან კარგი კითხვა მოგესალმებით მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს რამდენიმე სიტყვით გავაკეთებ შესავალს მოგეხსენებათ წლების განმავლობაში ძიმე მრეწველობა და ზოგადად ეს ბიზნესი მათ შორის სამთამადნო საქმიანობა საქართველოში იყო სახელმწიფო საკუთრებაში შესაბამისად ვერ ხორციელდებოდა იმ თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა და დაწევა დროში რომელიც მსოფლიო ტენდენციებს ახასიათებს გასული 10 წლეულების განმავლობაში ეს იყო ის ბიზნესი სადაც არ ხორციელდებოდა კაპიტალში ინვესტიცია ინვესტორების მხრიდან ძირითადი რესურსები თქვა თუ ჩვენ გავივლით მსოფლიო პრაქტიკას ხორციელდებოდა ფასიანი ქაღალდების პირველადი ემისიით ან IAP კრედიტების მოძიებით ქართული ეკონომიკური მდგომარეობა საბჭოთა კავშირის დროს მოგეხსენებათ მოკლებული იყო საერთაშორისო სახსრების მოძიებას რაც ბუნებრივად ნიშნავდა იმას რომ ჩვენ ვერ ვეწეოდით ტექნოლოგიურ პროგრესს შემდგომ 90-იანებმა ბუნებრივია ამ პროცესს კიდევ უფრო დიდი დაღი დაასვა და მივიღეთ სიტუაცია როდესაც ერთის მხრივ კომპანიები რომელსაც ჰქონდათ საკმარისი მეტი მარაგები ვერ ახორციელებდნენ კაპიტალში თანხების დაბანდებას უსახსრობიდან გამომდინარე, ხოლო მეორეს მხრივ მათ არ ჰქონდათ გამოცდილება საერთაშორისო ტექნოლოგიებისა, ათვისებისა და ბუნებრივია ამან მთელი რიგი პრობლემების შექმნა და გააჩინა ვაკუუმი, რომლის გამოსწორებაც საჭიროებს საკმაოდ დიდ ფინანსურ სახსრებს და არა მხოლოდ ფინანსურ სახსრებს, არამედ ინტელექტუალურ რესურსს. აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, დავასრულებ თუ შეიძლება, რომ ეს არის ბიზნესი, რომელიც მნიშვნელოვანად არის მიბმული ექსპორტზე. შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის უცხოური ვალუტის შემოდინების ერთადერთი წყარო. თუ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, რომ მძიმე მრეწველობის განვითარება ამ ქვეყნისთვის არის სტრატეგიული მნიშვნელობის, აქვე უნდა ვთქვათ, რომ ამ დარგს საექსპორტო მაჩვენებელში უჭირავს მეორე ადგილი, თუმცა ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ამ ბიზნეს განვითარების რესურსი ამოწურული აქვს. პირიქით, ეხლა დგას ეტაპი, რომელსაც ჩვენ უნდა დავეწიოთ. კომპანიას ამ კუთხით მნიშვნელოვანი განაცხადები აქვს გაკეთებული გასული წლების განმავლობაში და ბოლო 1 წელი იყო ჩვენი კომპანიისთვის ამ კუთხით მნიშვნელოვანი გადაიარაღების, მათ შორის დამატებითი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა. დავაზუსტოთ, დღეს რა გამოწვევები გაქვთ, რა საჭიროებები დგას თქვენს წინაშე? ერთის მხრივ ჩვენ თავშეცაც მინისტრის ის ვალდებულებები ჩამოვწერთ, აქ დარწმუნებული ვარ, შრომით უსაფრთხოების ნაწილიც იქნება გათვალისწინებული. თქვენ რა გიდგათ გამოწვევად დღის წესრიგში იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაზეც ახლა ისაუბრეთ? ამ თვალსაზრისით მინდა გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, რომ ჩვენ საკმარისი მეტი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დაახლოებით 100 მილიონის ინვესტიცია განხორციელებული გვაქვს სხვადასხვა მიმართულებით ბოლო 2 წლის განმავლობაში. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ამ საკითხს მნიშვნელოვანწილად ფარავს ის, რომ ჩვენ უნდა მოგვეცეს შესაძლებლობა განვახორციელოთ საქმიანობა. ერთის მხრივ ბუნებრივია სახელმწიფო ადგენს მაღალ სტანდარტს, მათ შორის გარემოსდაცვითი თვალსაზრისით, ტექნოლოგიური გადაიარაღების კუთხით, ხოლო მეორეს მხრივ კომპანიას უნდა მიეცეს რაციონალურ გარემოში შესაძლებლობა იმისა, რომ ყველა დაწყებული პროექტი, მათ შორის ახალი საბადოების ათვისების გეგმა განხორციელდეს უმოკლეს პერიოდში დადგენილი გრაფიკებიდან გამომდინარე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გჭირდებათ, რომ იმ აუცილებელი და გადაუდებელი სამუშაოების შესრულება მოხდეს, რომელზეც ახლა საუბრობთ. ჩვენ დაწყებული ახალი კარიერების დაძიებითი სამუშაოები უნდა განვახორციელოთ, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ გადაიარაღების ეტაპი. გადაიარაღების ეტაპში მე ვგულისხმობ ახალი ტექნოლოგიების შემოტანას, რომელიც უკვე შემოტანილი გვაქვს
გვაქვს, მოგეხსენებათ ჩვენ განვაახლეთ ავტოპარკი, დაახლოებით $5 მილიონი ინვესტიცია არის ამ კუთხით ჩადებული. ეს ნიშნავს იმას, რომ რეგიონში გაჩნდა ახალი დამატებით სამუშაო ადგილები. მოგეხსენებათ, კომპანია ასაქმებს 3000-ზე მეტ ოჯახს. შესაბამისად, ამ ტიპის გადაიარაღებები ერთის მხრივ უზრუნველყოფს დამატებით სამუშაო ადგილების შექმნას და ბუნებრივია ჩვენი ნაკისრი ვალდებულებების შესრულებისკენ ეს არის კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯი, ხოლო მეორე მხრივ ეს ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ სახელმწიფოს მიმართ აღებული ვალდებულებები გარემოს დაცვის კომპონენტის ნაწილში იქნეს უფრო სწრაფად შესრულებული და პრინციპში ამ კუთხით ჩვენ დროს უსწრებთ. კარგი. პროტესტთან კითხვები დაიწყე? შეიძლება. აი, მიდი დაიწყე შენ. რა თქმა უნდა, შრომითი უსაფრთხოება არის პირდაპირ იმ ადამიანების დაცვა, რომლებიც აქ არიან დასაქმებულები, მაგრამ მეორე მხრივ გარემოს დაცვითი სამუშაოები, რომელიც RMG-ს აქვს ჩასატარებელი, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრე ამ სტუდიაში, ირიბად და იმავე ადამიანების ჯანმრთელობის უსაფრთხოების ნაწილია, რომელიც თქვენთან არიან დასაქმებულები, იმიტომ რომ ძირითადად რეგიონის მცხოვრებლები არიან დასაქმებულები და ისინი და მათი ოჯახის წევრები, ვინც მათ შორის არ არიან კონკრეტულად ამ კარიერებზე, კონკრეტულ სამუშაოზე დასაქმებულები. ამ ნაწილში დღეს რა რეალობა გვაქვს და სად წავიწიეთ წინ ან სად ვერ წავიწიეთ წინ? მიუსამები თქვენს მაყურებლებს, მოგახსენებთ, რომ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ RMG არის გარემოს დაცვითი ღონისძიებების პოლიგონად ქცეული, ვინაიდან მიმდინარეობს უამრავი გარემოს დაცვითი ღონისძიება, ერთდროულად შენებლობის ეტაპები, კვლევის ეტაპები, პროექტირების ეტაპები. ჩვენ წინა ეთერში, როდესაც ვიყავით ვისაუბრეთ იმ გეგმებზე, თუ წინა წელს 2017 წლის განმავლობაში რა გეგმები შევასრულეთ და ეს იყო დოკუმენტები და ასე შემდეგ, მაგრამ წელს გვაქვს დაწყებული მშენებლობების ეტაპები, გვაქვს პროექტირების ეტაპები, გვაქვს კვლევების ეტაპები და ეს არ მიმდინარეობს ერთად, ერთდროულად მიმდინარეობს რამოდენიმე ლოკაციას. და მაგალითისთვის გეტყვით, რომ და რამოდენიმე კომპონენტზე, როგორც წყლის დამეძურების დაცვას ეხება, როგორც ატმოსფერული ხარის დამეძურების დაცვას ეხება ეს ღონისძიებები, ასევე ნიადაგის დაცვას და ნარჩენებს. მაგალითად, კაზრეთულა, მდინარე კაზრეთულას ერთ მიმდინარე პროცესს გეტყვით, რამოდენიმე მშენებლობა გვაქვს ერთდროულად, ერთ-ერთ პროცესს გეტყვით, რომ მდინარე კაზრეთულას დამეძურების დაცვის პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა ორი ფაზისგან შედგებოდა. პირველი ფაზა იყო ინკაპსულაცია, ანუ ინკაპსულაცია ნიშნავს, რომ მდინარე 2560 მეტრის სიგრძეზე მოექცა მილში. ეს ის ტერიტორია, სადაც სანიაღრე წყლებით უხვინალექის დროს ხდებოდა დიფუზიური დაბინძურება ამ მდინარის. ეს ფაზა დასრულდა, მდინარე მოქცეულია, იყო ასევე მაღალი უხვინალექიც მოვიდა და დატესტილია და ყველაფერი წყობაში. ლაბორატორიული შემოძლება კი, რა თქმა უნდა, ჩატარებული დამაკმაყოფილებულია მათ შორის იმ უწყოებისათვის, რომელსაც მოთხოვნა ჰქონდათ, რომ ეს უკმაყოფილება. კი, რა თქმა უნდა. შემდგომი ეტაპი ისევე ამ მდინარეზე გაგრძელების მეორე ფაზა არის, ეს არის დამბების მშენებლობა, სანიაღრე წყლების უკვე შეკავება და შემდგომ მესამე ფაზა იქნება მისი გაწმენდა და ეხლა მიმდინარე პროცესია ეს ამ ეტაპისთვის, ანუ სამ ფაზისგან შედგება პირველი ფაზა მორჩა, მეორე ფაზის მშენებლობა მიდის და შემდგომ მეორე ფაზის დასრულების შემდგომ ისევ ლაბორატორიული შედეგების შედეგად გადავწყვეტავთ დიზაინს გამწვედი ნაგებობისა. ასევე უნდა აღვნიშნოთ მშენებლობის სხვა ეტაპი, რომელიც როგორც მდინარე კაზრეთულაზე, ასევე მდინარე მაშავერაზეა მიბმული, ეს არის კუცაცავის ძირიდან გამოსული დრენირებული წყალი, რომელიც არის ჩვენი ჩაშვების წერტილი. მინდა გითხრათ, რომ ეს წყალი ნორმის ფარგლებშია დღემდე, თუმცა მაშინ მძიმე მეტალების შემცველობა ზღვრულ დასაშვებ ნორმებთან თითქმის თანაბარი იყო. ანუ ეს გვაძლევდა იმის საშუალებას და იმის რისკს ხედავდით, რომ მომავალში ის დააბინძურებდა უცვლელად. ამიტომ ჩვენ ახლა მიმდინარეობს მშენებლობის პროცესი, ვაკეთებთ იქ აუზებს, შევკრებთ ამ წყალს და უწყვეტ ტექნოლოგიურ ჩაკეტილ ტექნოლოგიურ ციკლში ჩავრთავთ ამ წყალს. ეს არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება, ჩვენ ჩამდინარე წყალს ერთო არ გვექნება. მიუხედავად იმისა, რომ დღემდე საწარმოდან ჩამდინარე წყლებით ოფიციალურად არც დაფიქსირებული, არც შემოწმებიდან რომ ბინძურდებოდა მდინარეები, ჩვენ ჩამდინარე წყლებს არ გვექნება. ასევე აღსანიშნავია ფოლადაური, მდინარე ფოლადაურის მხარე, სადაც მესამე-მეოთხე სანაყაროებია, აი ის ჩვენ ასდა წინა გადაცემაზე ვისაუბრეთ, იქ ჩვენ ამერიკულმა კომპანიამ გააგვიკეთა შესწავლა ამ წყლების შესაძლო გამოყენების, მათი შესაძლო განწმენდის დიზაინის და მოგეხსენებათ ჩვენ თანამშრომლობთ საერთაშორისო გარემოს დაცვის კომპანიასთან Golder Association-თან და მათთან გადავაგზავნეთ ეს კვლევა და ვათანხმებთ დიზაინს, რამდენად სწორად შესაძლებელია განმახორციელოთ შემდგომ აქ პროექტირება და მშენებლობა. მინდა გითხრათ, რომ
რამოდენიმე ლოკაციაზე მიმდინარეობს ეხლაც პირადად ჩვენებლობა და რამოდენიმე ლოკაციაზე პირადად პირდაპირ პროექტირება მიმდინარეობს და ყველა ეს ლოკაციაზე განხორციელებული ქმედება, ყველა ეს გადაწყვეტა არის ამერიკის, კანადის, ავსტრალიის და ევროპის იმ ქვეყნებიდან გამოცდილებიდან. ახლა ბატონ გოთა, მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში როგორც მედიის წარმომადგენელს შემდეგი რამ, რაც შესაძლებელია ჩემთვის ნორმალურიც. ქართველი გარემოსდამცველები რამდენად არიან ამ პროცესში ჩართულები და თუ არიან მარტო ცუდზე მაინტერესებს ვაკეთებთ აქცენტირებას, რაც ნორმალურია, იმიტომ რომ ეს განგაში ზარია და გარემოსდაცვა სენსიტიურია, მაგრამ მე მაინტერესებს მათი ჩართულობის ხარისხი, იმიტომ რომ მე ასევე ვზრუნავ მათ ხმაურის ხარისხს თუ შეიძლება. ძალიან კარგი კითხვა თქვით, ვინაიდან ბრძანეთ, ვინაიდან ერთ-ერთი კომპონენტი რაც უნდა მომეყოლა ზუსტად ამ კითხვას ესადაგება, ერთი ის რომ ჩვენ ადგილზე ჯგუფი, გარემოსდაცვის ჯგუფი აბსოლუტურად ყველა ქართველები ვართ შეკრებილი და რა თქმა უნდა ამ ყველა გამოცდილებას, მსოფლიო გამოცდილებას პარალელურად ვეზიარებით, მაგრამ ზუსტად ამ ჯგუფში დაიბადა იდეა, ეხლა მიმდინარეობს RMG-ში გარემოსდაცვის ცენტრის მშენებლობა, რომელიც მოგწევს იმ საშუალებას, რომ ვინაიდან გვაქვს ამდენი ლოკაცია, ამდენი განხორციელებული ღონისძიება და გარემოსდაცვითი საერთაშორისო სტანდარტების დონის მონიტორინგის სისტემა მომავალთაობებს, ჩემს მომავალ კოლეგებს, რომელიც უნივერსიტეტში სწავლობენ, სტუდენტებს, გქონდეთ შესაძლებლობა პრაქტიკაში განახორციელონ და პრაქტიკაში ნახონ თუ ეს სისტემები როგორ მიდის და როგორ დაიგეგმა. დამერწმუნეთ, არა მარტო საქართველოში, რეგიონში, ჩვენ სულ მალე RMG-ს გვექნება რეგიონში ერთ-ერთი ისეთი კომპანია, სადაც გარემოსდაცვითი ღონისძიებების მრავალფეროვნებით იქნება სავსე, ვინაიდან ახალი პროექტის შემთხვევაში არ არის პრობლემა. აი ეს არასამთავრობოები ჩაერთვებიან ამ თემაში. აუცილებლად საბოლოო შეფასებაში იმერთი წავდება აბსოლუტურად. კი, აბსოლუტურად ზუსტად მაგას გეგმავთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა პირველი მათ ნახონ იმ გარემოსდაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციებმა ეს ყველა ეს ნაბიჯი თუ ჩვენ როგორ განვახორციელებთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით საქართველოში და არა მარტო საქართველოში, რეგიონში უპრეცედენტო თანხები იხარჯება პლუს ამ კუთხით 30 მილიონზე მეტი თანხა არის განხორციელებული ამისთვის, გამიზნული რომ დაიხარჯოს და შესაბამისად ჩვენ 2020 წლამდე გვაქვს ვადა განსაზღვრული, მაგრამ ვცდილობთ რომ შემჭიდროებულ ვადებში მოვახერხოთ ეს ღონისძიებების განხორციელება და ჩვენ ამ რამოდენიმე წლის შემდგომ გვექნება სახეზე ის, რომ საქართველოში და რეგიონში ვიქნებით პირველი სამთამადნო წარმოება, რომელსაც მაღალ დონეზე აქვს დაცული გარემოსდაცვის საკითხები. მე თარიღებს და რაღაც კონკრეტიკას რადგან მაინტერესებს და იგივე გამოხმოვრება რომ იყოს რისთვისაც რეალურად მაინტერესებს პასუხები, რაზეც ვსაუბრობდით გასულ კვირაში მინისტრთან. თქვათ 2020 წლისათვის ეს ყველა პროგრამა, რომელიც თქვენ გაქვთ მიზნად დასახული, შესრულდა. ეს გეგმა, რომელიც დღეს არის, პასუხობს თუ არა ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც მათ შორის სამინისტროს მხრიდან იყო და რეალურად რას ვიღებთ ამით? რა შედეგი დგება? ზუსტად ის რაც ადგილობრივი კანონმდებლობა არ ითვალისწინებს, გარემოსდაცვითი კანონმდებლობა დღეს არ ითვალისწინებს, ჩვენ ამიტომ გვაქვს აღებული ევროკავშირზე სწორება ჩვენი პროექტების და ამისთვის გვაქვს ზუსტად დაქირავებული საერთაშორისო კომპანია და ისიც ვიცით რომ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე სულ მალე საქართველოს კანონმდებლობაში ბევრი ცვლილებები შევა გარემოსდაცვითი კოდექსში. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ზუსტად ახალი გამოწვევების მომზადებული შეხვდებით ამის თქმა მინდა, ამიტომ წინასწარ ვიცით რა კრიტერიუმები იქნება და რა კრიტერიუმები დადგება და ამიტომ წინასწარ ამას გავახორციელებთ ჩვენო დღეს. კარგი, მიზანი და ხედვიდან გამომდინარე ამირანთან დღეს თან ზოგადად საკითხებზეც მოგვიწია საუბარი, მაგრამ რეალობა ესეთია, თან მილევად სატელევიზიო სეზონის ბოლოს. ანუ ერთის გათვალისწინებით რუტინის, ბატონ ამირან, რაც სამინისტროსთან, ხელისუფლებასთან ურთიერთობა და იმ ვალდებულებების შესრულება, რაც მათგან მომდინარეობს, ჯამში რა არის ის გეგმა, რომელიც თქვენ 2020 წლისთვის გაქვთ რეალურად დასახული საიმისოთ, რომ კონკრეტული სიკეთე მიიღოს არა მხოლოდ ადგილობრივმა, არამედ მთლიანად საქართველოს მოსახლეობამ კომპანიის ოპერირებიდან გამომდინარე. ეს მარტო ექსპორტის მაჩვენებლები არ არის, რომელსაც ჩვენ ისედაც პირველი სახელმწიფოებრივი წელში 2020 წელს ჩვენ ვიღებთ კომპანიას, რომელიც სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს შრომის უსაფრთხოების, გარემოსდაცვის და წარმოების ციკლის ნაწილში. ჩვენ დავიწყეთ ბოლო 1 წლის განმავლობაში კომპანიაში შრომის უსაფრთხოების მსოფლიოში აღიარებული სტანდარტის 8001-ის დანერგვა. ეს ნიშნავს იმას, რომ იქნებით ერთადერთი კომპანია 2020 წლისთვის, რომელიც ამ ტიპის გამოწვევებს სრულად უპასუხებს, როგორც
ინტელექტუალური კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შრომის უსაფრთხოება დღეს ქვეყანაში აქტუალურია, მაგრამ ყველას უნდა ესმოდეს, რომ შრომის უსაფრთხოების სწორად წარმართვა მხოლოდ ტექნოლოგიურ გადაიარაღებას არ გულისხმობს. მნიშვნელოვანია განათლების ხარისხის ამაღლება. ამ კუთხით ჩვენი თანამშრომლობის გადამზადება მუდმივ რეჟიმში ხორციელდება. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე სასწავლო ცენტრი, რომელიც ამ ტიპის გამოწვევებს სრულად პასუხობს. მეორე მნიშვნელოვანი გარემოს დაცვის კომპონენტით ბატონო კოტემ ისაუბრა, ჩვენ მართლაც ვართ ლოკომოტივი ამ კუთხით მძიმე მრეწველობაში ქართულ ეკონომიკურ სეგმენტში. ეს არის ჩვენი გამოწვევა და ამ გამოწვევას ძალიან ღიად ვიღებთ, მეტიც უპირისპირებთ, შემხვედ და სწორად პოზიციონირებთ, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს მთელი რიგი პრობლემები ამ კუთხით, არ გაურბივართ ამ პრობლემებს, მეტიც წინ ვასწრებთ მინიმუმ 2-3 კვირით იმ გეგმას, რომელი გეგმაც სახელმწიფომ ჩვენ განგვისაზღვრა. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ის, რომ დამუშავების კომპონენტი, ეგრეთ წოდებული მარგი ქმედების კოეფიციენტი, ანუ წარმადობის ხარისხი, ბუნებრივია და რაოდენობა გაიზრდება და ყოველდღიურად იზრდება, მიუხედავად იმისა, რომ დღეს მსოფლიო ბაზარზე ტენდენცია გვაქვს ფასტაკლების, ალბათ ეს პროცესიც დარეგულირდება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დავიწყეთ თქვათ რაღაც პროექტებზე უარის თქმა, პირიქით ჩვენ ამ გამოწვევასაც ვიღებთ და ინვესტორი მზად არის, რომ მართლაც ქართულ საქმეში ჩადოს უფრო მეტი ფული, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით ჩვენ უფრო ძლიერები უნდა ვიყოთ 2020 წელს. ამ თვალსაზრისით ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში შევქმნათ ახალი ეკონომიკური ინდიკატორები, გამსაზღვრელი დარგის სხვადასხვა დარგის ხელშეწყობისა. რამდენიმე კვირის წინ ჩვენ გამსაზღვრეთ და გადავწყვიტეთ, რომ ბოლნური ღვინო დაუბრუნოთ ქართულ ღვინის ბაზარს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ყველა სხვა ეკონომიკური სტარტაპები, რომელიც რეგიონში საკმაოდ მრავლად არის, აი ამ ტიპის ინიციატივების ხელშეწყობა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მას შემდგომ, როდესაც კომპანია დაასრულებს წლების შემდგომ საქმიანობას ბოლნისში და ზოგადად რეგიონში, ჩვენ გვინდა რომ რეგიონში დარჩეს ახალი სამუშაო ადგილებით აღჭურვილი თანამედროვე ტიპის მცირე სამეწარმეო სუბიექტები, რომლებიც შეძლებენ დამოუკიდებლად განახორციელონ საქმიანობები. მადლობა, განახლებულ სეზონზე გელოდებით ორთავეს, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ამირან ქართელიშვილს, RMG-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეს, იგივე კორპორაციული მიმართულების ხელმძღვანელიც არის ბატონი ამირანი კომპანიაში და კოტე ხაჭაპურიძე, RMG-ის გარემოს დაცვითი მმართველი. სულ რამდენიმე წუთში სტუმრების გაცილების შემდეგ უკვე ბექა ბაციკაძე, ზაზა აბაშიძესთან ერთად შემოგვიერთებიან. ისინი დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმასთან დაკავშირებით ისაუბრებენ. კვლავ ფექტ-ჩეკის ძალიან საინტერესო სატელევიზიო ვერსიას იქნება განხილული. დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ძალაში 2019 წლის 1 იანვრიდან შევა. გეგმაზე მომუშავე ჯგუფი მერიის წარმომადგენლებთან ერთად სექტემბრის ბოლომდე იმუშავებს და 1 ოქტომბრამდე მიღებული იქნება შესაბამისი რეგულაციები, რაც გეგმას შეესაბამება. თბილისის მერის საკუთარი პასუხისმგებლობით ამბობს, რომ მომავალი წელი თბილისში ამოქმედებულ გენერალურ გეგმასთან ერთად დადგება. გეგმა როგორც დოკუმენტი ერთია და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, თუ რა პრობლემებს გადაწყვეტს თბილისის განაშენიანების გეგმა და დაასრულებს თუ არა განვითარების გენერალური გეგმა დედაქალაქის ქაოტურ განაშენიანებებს. ეს არის დღევანდელი ფაქტ-მეტრის რუბრიკის თემა, რომელზეც ზაზა აბაშიძესთან ერთად გავშლით. რა თქმა უნდა, შემოგვიერთდა ბექა ბაციკაძეც და დღეს მას პინძლობთ ვერიკო სუხიაშვილს, რომელიც ამ სტატიის ფაქტ-მეტრის ამ სტატიის ავტორი არის და მამუკა სალუქვაძე, CT ინსტიტუტის დირექტორი. ავტორი ერთ-ერთი ამ გენერალური გეგმისა, რომთან ერთადაც პრინციპში ყველა ეტაპზე საუბრობთ იმ სიახლეებზე, რომელიც მას უკავშირდება. და მოდი ზაზა, სანამ შენ დაგითმობ დროს, მე დავსვამ იმ კითხვას, რომელზე პასუხის მიღებაც გვინდა ამ ეთერის ბოლოს. იქცევა თუ არა გეგმა თბილისის კონსტიტუციად, როგორი იყო შეთანხმება და რეალურად რა სურათი გვაქვს დღეს, ამაზე პასუხს პრინციპში მივიღებთ ერთგვარად და ზაზა, რატომ გადაწყდა, რომ ფაქტ-მეტრის ეს თემა ყოფილიყო დღეს მნიშვნელოვანი თემა არის, მე მოგესალმები ანა მიესალმები ტელემაყურებლებს და ამავდროულად თუკი ჩვენ შევხედავთ ქუჩაში ან ვირტუალურ სივრცეში ხშირად მიდის გეგმაზე და თბილისის ასე ვთქვათ ამ განაშენიანებაზე საუბარი, აქედან გამომდინარე სეზონის დახურვაც ამ სტატიით საკმაოდ ლოგიკური იქნება და პრინციპში შენ გეგმაზე ისაუბრე, რომელიც ძალიან ბევრ ნაწილს მოიცავს, თუმცა ქაოტური განაშენიანება არის ის ერთ-ერთი მთავარი სვეტი, ასე ვთქვათ, რასაც ყველაზე მეტი ყურადღება ექცევა და სანამ ამ შემთხვევაში ბატონ ამუგასთან გადავიდოდეთ, რომელიც ავტორი არის, ვერ
ვერიკო, შენ შეაფასე ეს გენგეგმა, ასე ვთქვათ, მუდმივად მუშაობ ამ თემაზე. რა შთაბეჭდილება დაგჭირ ფაქტიურად ცხადია სტატია, ვინც წაიკითხა ნახავდა ის შენს მოსაზრებებს, უშუალოდ თუ არა გენგეგმა, ასე ვთქვათ, თბილისის ქაოტურ განაშენიანებას თუ ამ სკეპტიკურად განწყობილი ადამიანები, რომ ამ ქალაქს აღარაფერი აღარ ეშველება, მათ სასარგებლოდ კიდე ერთი რაღაც არგუმენტი დაემატება, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ გენგეგმის განახლების დღიდან მუშაობთ ამ თემაზე და რამდენიმე სტატია მიუძღვენით და ეს იყო უკვე შემაჯამებელი და საბოლოო სტატია. ჩვენი მოსაზრება არის ამგვარი, რომ გენერალურ გეგმაზე მომუშაო ჯგუფმა თითქმის ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ის ქაოსი დასრულდეს, რაც დედაქალაქში გვაქვს, მაგრამ ჯერი უკვე, რა თქმა უნდა, ამ გენგეგმის იმპლემენტაციაზეა და მერიაზე და რა თქმა უნდა, არქიტექტურის სამსახურზე როგორ მოხდება მათ მიერ შემდგომ ამ გენერალური გეგმის აღსრულება. ანუ თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში ფაქტ-ჩეკის არის ის, რომ დოკუმენტის დონეზე არის გაწერილი ყველაფერი იმგვარად, რომ გარკვეულწილად მაინც გადაწყდეს ამ ქალაქში ამ მიმართულებით რა თქმა უნდა, რისი გადაწყვეტაც ჯერ კიდევ დარჩენილია და შესაძლებელია, რომ გამოსწორდეს თბილისში და აღარ გაფუჭდეს მაინც, ამის ალბათ მოგვარება შესაძლებელია ამ გენგეგმით, რა თქმა უნდა, თუ მიყვებიან გენგეგმის რეკომენდაციას, თუ არ მოხდება გენგეგმის რეკომენდაციის გათვალისწინება, შესაბამისად დავრჩებით იმ ქაოსში, რომელიც წლების განმავლობაში გვაქვს. გენგეგმის აღსრულების შემთხვევაში რეალურად უკვე არის კონკრეტული რეალურად კი არის იმის შესაძლებლობა, რომ თბილისი სწორად განვითარდეს. ბატონო მამუკა, ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე ჯერი, მას შემდეგ რაც პრინციპს საკრებულოდ ამტკიცებს გენგეგმას ის გახდება იურიდიულად მიეცემა მასალა, ჯერი მერიაზეა. თქვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ბოლო მთავრობის პირობებშიც გიწევდათ მათთან მუშაობა რა განწყობა და შთაბეჭდილება გაქვთ არიან თუ არა მზად ისინი რომ ყოველ შემთხვევაში აი ქაოტურ განაშენიანებასთან და კოეფიციენტებთან ზონირებასთან დაკავშირებით მიიღონ გადაწყვეტილებები ისე როგორც არის ეს გენგეგმაში გაწერილი თუნდაც ეს გადაწყვეტილება იყოს საკმაოდ ხისტი პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. უნდა გითხრათ და მე ეს არაერთხელ აღმინიშნავს მათ შორის ამ ეთერშიც, რომ ნამდვილად არის სიფრთხილე და იყო სიფრთხილე იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე მერიას ჰქონდა ეს ჩანაფიქრი, როგორც შემდეგ აღმოჩნდა, თორემ თქვენ იცით, საკმაოდ დიდი ბატალიები მიმდინარეობდა და პერიპეტიები ამ გეგმასთან დაკავშირებით, მაგრამ შემდეგ უკვე საუბრისას, შემდეგ როცა შევაჯერეთ ჩვენი აზრები და ჰქონდა პრაქტიკულად 24 საათიანი ურთიერთობა საქმიანი, აღმოჩნდა, რომ მართლაც ისეთი ფაქტორი იყო, ანუ ფრთხილად ეპყრობოდნენ ისინი ამ გენგეგმას, რამე თუ აპირებენ ამის განხორციელებას, რაზეც ახლა გქონდა ჩვენ საუბარი, იმიტომ რომ ერთია დოკუმენტის შექმნა და მეორეა მისი განხორციელება. ძალიან კარგი დოკუმენტიც კი შეიძლება თაროზე აღმოჩნდეს, როგორც არაერთხელ ყოფილა, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან ფრთხილად ეპყრობიან ამ დოკუმენტს და უნდათ რომ ყველა ის დაპირება, ყველა ის რეკომენდაცია, ყველა ის ღონისძიება, რომელიც არის ჩადებული მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაში ჩვენს შეთავაზებულში განხორციელებადი იყოს. ეს ერთ-ერთი ის საკითხი იყო, რის გამოც ხდებოდა ეს პოლემიკა, დავა ჩვენთან, რომ აი რეალისტური ყოფილიყო მაქსიმალურად. ეხლა რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ წარდგენილი თავიდან იყო უფრო idеალური ალბათ და შეიძლება მართლაც ის მოთხოვნა ამ საკითხში ობიექტური იყო, რომ მოდით რისი საშუალება გვაქვს ჩვენ თქვათ გავარკვიოთ თბილისის მერიას, იმიტომ რომ კერძო საკუთრებებს ეხებოდა, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემებს ეხებოდა, სადაც შეიძლება ფულის ანუ ფინანსებით საჭირო იყო, შეიძლება ადგილმონაცვლეობაც საჭირო იყო. როცა ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და როცა ვნახეთ მართლა ისი საშუალება ქალაქს და როცა ამის საშუალება მოგვეცა ჩვენ რომ ქალაქთან ერთად დამჯდარიყავით და ეს ჩვენს გაგვეგო, იმიტომ რომ იქამდე ეს ინფორმაცია ჩვენ არ ქონდა, შევჯერდით იმაზე, რომ მართლაც იქ სადაც არ შეიძლებოდა თქვა იგივე მშენებლობები, იქ შევთანხმდით, რომ მშენებლობა არ იწარმოებს, იქ სადაც გადასახედია გარკვეული განაშენიანების რეგულირების გეგმები, იქ გადაიხედება, სადაც შეუსაბამოა, ის შეუსაბამოდ დარჩება, მაგრამ არის გარკვეული არეალები, სადაც დამატებითი კვლევები ჩატარდება, შესაძლებელი რომ იყოს იქ მშენებლობების გაგრძელება. თქვენც ახსენეთ და მე უნდა გავიხსენო სწორედ ის პერიოდი, როდესაც მერია ესთან გარედან ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა, რომ იყო შეუთანხმებლობა და საკმაოდ დიდი დაპირისპირების მომსწრეც გავხდით საჯარო განხილვებისას და ასე შემდეგ. მას შემდეგ რაც ერთგვარად შეთანხმება მოხდა საკითხებზე. დღეს შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ დოკუმენტი, რომელიც თქვენი ავტორობით შეიქმნა მომავალში, თუ კი მერიამის დაარღვია, ეს იქნება უკვე მათი სუბიექტური დამოკიდებულება რიგ შემთხვევაში და იქ გათვალისწინებულია ყველა ის გარემოება, მათ შორის რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რისი საშუალება აქვს მერიას გამოსყიდვის ნაწილში, იგივე ადამიანების თქვა საკერძო საკუთრების უფლების დაცვის ნაწილში და ასე შემდეგ, რომ ეს ყველაფერი გათვალისწინებულია და ამ დოკუმენტმა
ამის გათვალისწინების პარალელურად თან დატოვა ძალაში ის, რომ თბილისი უკეთესი ქალაქი იყოს განაშენიანების ნაწილში და არ წავედით რაღაცების დათმობის ხარჯზე, თუნდაც იგივე თანხის ვერ გადახდის. არა, რა თქმა უნდა, ესე არის, მაგრამ ყველაფერი მაინც დამოკიდებულია იმაზე, რამდენად რეალური გახდება ამის განხორციელება. ჩვენ ამაზე საუბრობდით და აბსოლუტურად ლეგიტიმურადაც. აქ საუბარი იმაზეა, რომ შეიძლება გარკვეული ღონისძიებები, რომელიც ჩვენ წინა პლანზე ქონდა გადმოცემული და პირველ ეტაპზე იმ გადაიწიოს, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად მეტ ფინანსებს მოითხოვს და ამ შემთხვევაში ამის საშუალება არ არის. პირდაპირ გეტყვით, ძალიან ბევრი და ძალიან რთული სიტუაცია იმ მხრივ, რომ ადგილმონაცვლეობის საშუალებაც კი ძალიან რთულია თბილისში, იმ შემთხვევაში, როცა ყველაფერი გაყიდული არის ამ ქალაქში, ესეც კი საფიქრალი არის და ესეც კი ძალიან დიდ თავის ტკივილად გვექცა, სად შეიძლება რაღაც თავისუფალი ტერიტორიები მონახულიყო და ეს ის ტერიტორიები უნდა იყოს, სადაც მშენებლობა შეიძლება თორე, აბა სადაც არ შეიძლება ესეთი ტერიტორიები ხო? ესეთი ტერიტორიები უკვე დაკავებულია, სადაც არ შეიძლება მშენებლობა. კი, და ეს ტერიტორიები გამოყენებული იყო სწორედ იმისთვის, რომ ადგილმონაცვლეობა მომხდარიყო. ანუ ბევრი ფაქტორი ემატება ერთმანეთს და კიდევ ერთი რამ ჩვენ ვამბობთ, რომ გენგეგმა კონსტიტუციაა და რამის კედელზე უნდა ჩამოიკიდოს ლურსმანი დაერტყას და აღარ უნდა შეიცვალოს არასდროს. მოქნილი დოკუმენტი არის გენგეგმა, ეს ჩაბარდა წარსულს, როცა თქვა პოსტსაბჭოთა სივრცეში, ხო ეს ითვლებოდა რაღაც გარკვეულწილად საბჭოურ სივრცეში, ეხლა არის პოსტსაბჭოთა საბჭოურ სივრცეში ეს იყო რაღაც ხელშეუხებელი დოკუმენტი და ხუცლედების მიხედვით მიმდინარეობდა მისი აღსრულება. ცვლილებები შესაძლებელია, ქალაქი იცვლება, ბევრი ფაქტორი მოქმედებს ქალაქზე და ბუნებრივია ყველაფერს ეხლა დღეს ვერ გავითვალისწინებთ ჩვენ, მაგრამ ძირითადი მიმართულებები, იმიტომ რომ გენგეგმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზოგადი სტრატეგიული დოკუმენტი არის, ამიტომ არ არის ეს დაკონკრეტებები ხშირ შემთხვევაში საჭირო, იმიტომ რომ ის შემდგომმა პერიოდმა, შემდგომმა კვლევებმა უნდა დააზუსტოს და ამიტომ შეიძლება ქალაქგეგმარებით სხვა დოკუმენტებზე ვისაუბროთ ჩვენ, რომელიც კანონმდებლობითაა განსაზღვრული, მაგრამ დროთ თავისას მოითხოვს ბუნებრივია, ქალაქი იცვლება, თუმცა ძირეული, მნიშვნელოვანი, კონცეპტუალური რჩება და ეს გენგეგმაში ძალიან კარგად არის მოცემული. აქედან გამომდინარე, კითხვაზე პასუხია, თუ ეს ყველაფერი შესრულდება, თუ ეს ყველაფერი სწორედ აი ამ ძირითად ღერს წაყვება, რომელიც ჩვენ ქალაქს დაუდეთ, ბუნებრივია, რომ განაშენიანება სწორი მიმართულებითაა. როდესაც კონსტიტუციაზე საუბრობთ, ეს გენგეგმის ქალაქის მნიშვნელობით ვერ იყო ამ შემთხვევაში შენ ხარეს გადმოვა, ერთი რეკომენდაცია აქვს ფაქტ-ჩეკს, როგორც სტატიაშიც არის გამოკვეთილი, რა არის ეს რეკომენდაცია, რასაც ამ შემთხვევაში თბილისის მერიას ურჩევთ, ხო, როგორც ხვდები გენგეგმასთან დაკავშირებით, გულისხმობ ამ რაღაც სამართლებრივი მიმართულებით არსებულ ცვლილებებს. რა თქმა უნდა, თბილისის მერიამ ეს დოკუმენტის მიღება საკმაოდ დიდი ხანი მოანდომა და 3 წელი ველოდით სულ ყველა რა დოკუმენტი ბოლო-ბოლო გქონა და ახლა მერის ხელშია როგორ მოხდება მისი იმპლემენტაცია. ჩვენ ველოდებით, რომ მერია ზუსტად გაითვალისწინებს იმ რეკომენდაციებს, რაც გენგეგმაში გვაქვს, თუმცა რიგ შემთხვევაში შეიძლება რომ რაღაცა ეჭვის ნიშნები გაგვიჩნდეს, იმიტომ რომ მაგალითად თბილისის ზღვაზეც ბატონ მამუკას უკეთესად ეცოდინება რაღაცა მშენებლობების დაწყებაზეა საუბარი, იქ ელიავას ბაზრობასთან დაკავშირებითაც რიგი პრობლემებია ჩვენ. ამ გენგეგმით თბილისის ზღვის ირგვლივ განაშენიანებაზე საუბარი არ არის, ხო, რამდენადაც ვიცი, ანუ ჩარჩო გეგმაზე. ხო, ძალიან საინტერესო პროცესი მიდის თბილისის ზღვასთან დაკავშირებით. სწორედ ის, რაც არ არსებობდა, ეს არის სანიტარული დაცვითი ზონები და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სასვენი წყლის რეზერვუარი არის. აი ამაზე მიდის კვლევა მერიის დაკვეთით და ჩვენ მქონდა შეხება, ანუ გარკვეულწილად შევაჯერეთ ერთმანეთის პოზიციები, მათ იკითხეს კიდევაც ჩვენი პოზიციები როგორი არის. აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესო პროცესი მიდის იმ მხრივ, რომ როგორც ვთქვათ, მოითხოვს ამას კანონმდებლობა, დადგინდება ეს ზონები და ჩვენ გვეწოდინება სამშენებლო არეალები, ეგრეთ წოდებული, რომელიც რა თქმა უნდა დაცული იქნება კანონმდებლობით, მათ შორის ზღვასა და ვთქვათ ამ სამშენებლო პოლიგონებს შორის გარკვეულწილად მანძილი, მაგრამ მეორეც არის სამშენებლო რა. ვთქვათ, საცხოვრებელზე თქვენ იცით ძალიან კარგად, ჩვენ უარს ვამბობდით ამ ტერიტორიაზე და მიმდებარედ ვამბობთ, რომ ეს რეკრეაციულ ზონად უნდა იყოს შენარჩუნებული. სასტუმროების, სპორტული, ვთქვათ, რაღაც გამაჯანსაღებელი ობიექტები, მაგრამ ამასაც თავისი დოზა აქვს და თავისი კიდევ ერთი ყველაზე ეს გახმაურებული თემა იყო ელიავას ბაზრობის ტერიტორია, ხო? იქ სატრანსპორტო, ეკოლოგიური, ვთქვათ, საკითხები, იქაც თქვენ საუბრობთ, რომ უნდა გაკეთდეს ჩარჩო გეგმა, უნდა იყოს კვლევა და ამის მიხედვით ზღვაზე ცოტა შორის ორი არის. ხო, ორი არის. აი, თქვენი ამ შემთხვევაში როგორც მოქალაქის დამოკიდებულება მაინტერესებს ელიავას ბაზრობასთან მიმართებაში, იქ უნდა დარჩეს რაღაც ნაწილი სავაჭრო ზონად და დანარჩენი, ვთქვათ, სკვერი ან სატრანსპორტო ხაზი გაკეთდეს თუ რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში? ჩემი როგორც მოქალაქის და ჩემი როგორც არქიტექტორის პოზიცია დაფიქსირებული იყო. ჩვენი პოზიცია გენგეგმის ჯგუფისა იყო, რომ გადავიდეს
ეს ობიექტი და ამ ტერიტორიაზე მოეწყოს საპარკო დიდი ზონა. ეს ნამდვილად არის ის, რაზეც ჩვენ ვაპელირებდით, რასაც ვამბობდით და იგივეში ვარ დარწმუნებული. იქ დიდი სავაჭრო ობიექტის ადგილი არ არის. ამ ფორმით რომ არ არის, ახლა ამაზე მე მგონი პატარა ბავშვი რო გავაჩეროთ, იცით დაგვეთანხმება, ხო? ახლა ამაზე არ არის ლაპარაკი. მაგრამ ჩარჩო გეგმა ამ შემთხვევაში ესეთი მოლაპარაკება არის მერიასთან, იცით თქვენ რომ საკუთრებაში ეს ტერიტორია ესე ვერ ახლებ ხელს ხომარდალია და მე ესე მოვიწადინე რომ შენ გადახვიდე, ესე არ ხდება. დალაპარაკება უნდა მოლაპარაკება, საკმაოდ მძიმე იქნება მერიისთვის ალბათ ესეთი მოლაპარაკება, იმ რამდენადაც მე ვიცი, მე საკუთრები უარს ამბობენ გადასვლასთან დაკავშირებით და ესეც გასაგები არის ჩემთვის. აქედან გამომდინარე, ეს რომ მოლაპარაკება უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ ჩარჩო გეგმა დამატებით კვლევებს განახორციელებს, რამდენად შეიძლება რომ დარჩეს ობიექტი რაღაც სახეცვლილი და არა მარტო ელიევას მიერ დაკავებულ ტერიტორიას ბაზრობის მიერ, არამედ აგლაძის ქუჩაც ჩვენ არაერთხელ ვახსენეთ, საკმაოდ რთულია იქ მდგომარეობა, საცხოვრებელი სახლები არის და წინ აქვთ ქვის სახერხი და ანუ ამ ჩარჩო გეგმით რა ფორმით უნდა გაკეთდეს, რომ თქო მესაკუთრეების დაარწმუნოს, რომ კი, მოლაპარაკებებით შედგება, ბუნებრივია, აღიწერება ალბათ მთელი საკუთრებები, მესაკუთრეებთან ურთიერთობა ჩარჩო გეგმების ერთ-ერთი დამახასიათებელი იქნება, არა მხოლოდ აქ, არამედ ყველა იმ ადგილას, სადაც 11 არეალში, სადაც მოიხაზა ეს ტერიტორიები და აგრეთვე კვლევები ჩვენ მოგცემს საშუალებას ეკონომიურადაც გავითვალოთ, რამდენად შესაძლებელია და ეკონომიურად და ეკოლოგიურადაც ვნახოთ ჩვენ, რას გამოიწვევს იქ გარტოვული ობიექტების არსებობა. კიდე ერთი საკითხი, რაც ბოლოსკენ წავალთ არის ის, რომ კერძო მესაკუთრეები გარკვეული ნაწილი, ასე ვთქვათ, პრეტენზიას გამოთქვას იქიდან გამომდინარე, რომ ამ ზონირების ცვლილებამ მათ რაღაც შეუშალა, ასე ვთქვათ, ხელი თავის სამომავლო გეგმების მიმართ. არ ვიცი ეს რა ნაწილი არის, ასე ვთქვათ, ამ გეგმით დაზარალებული, შეიძლება ეგ ნაწილი ხუმრობით რო ვთქვათ, აი ხო არ იცით რა ხდება ამ ხრივ რა პროცენტული რაოდენობა არის, აი ასე ვთქვათ, ვის მიმართაც მერიას შეიძლება მოუწიოს ფულის გადახდა და ანუ რა ვერ იყო შენ სხვა მიგიდევნებია თვალე ეს პროცესი დაიწყო თუ არა, ასე ვთქვათ, ან მონიტორინგი. დაწყებული მე მგონი ჯერ არ არის, მაგრამ ზუსტად არის განსაზღვრული რა რაოდენობის არის, როგორც მამკაც დამეთანხმება დაახლოებით არის 3 მილიონი კვადრატული მეტრი, რომლის მონაცვლეობაც უნდა მოხდეს, ან უნდა მოხდეს გამოსყიდვა და ამაზე უკვე ალბათ დაიწყებს მერია აქტიურად მუშაობას. სადია მიადევნებთ თვალს ამ წელში მონიტორინგის. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ, როგორ მოხდება შემდგომში განვითარება. სამშენებლო ფარტი როგორ შეიცვალა არასამშენებლო ფარტი. ერთ-ერთი ნაწილი არის, ასე ვთქვათ, იმ მცირე კრიტიკისა, რაც ხდება ხოლმე. აი ამ ხო იმდენი წელი ვაშავებდით, რომ ეს ბუნებრივი არის. კიდე არ გამოვიდა იმდენი, რამსაც ჩვენ ვფიქრობდით. კიდე მეგონა რომ მეტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ნუ ეხლა ეს ის არის, სადაც ჩვენ უბრალოდ ვამბობთ, რომ აქ განხილვასაც კი არ ექვემდებარება ეს ტერიტორია, ან გამოსყიდვის, ან კომპენსაციის გზით უნდა მოხდეს ხოლმე, ან ადგილმონაცვლეობის გზით უნდა მოხდეს ამ ტერიტორიის გამონთავისუფლება. იმიტომ რომ ეს სწორედ ის ტერიტორიები არის, სატყეო ტერიტორიები, რომელიც მონიშნული არ იყო არსებულ მოქმედ მიწათსარგებლობის გეგმაზე საერთოდ, თქვა წყალგაცვითი ზონები, ეს არის მეწყერსაშიში ზონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სკვერშიც გვაქვს ერთი მშენებლობა, რომელიც გაჩერდა. ის არის რომ ხშირად კითხვა ის ისმოდა რომ ამ ადამიანებს ასე ვთქვათ რაღაცა უპატრონოდ ხო არ დარჩებიან ეგ ამბობენ ხო თავარი არის ის რომ ხო მიხდება ჯერ ერთი და რა თქმა უნდა იქ არავინ არაფერს არ ართმევს უბრალოდ იქ განაშენიანების განვითარებაზეა ლაპარაკი რომ შეიზღუდება და უკვე მოლაპარაკება წავა რომ ეს ქონება თქვა სად კომპენსაციის სახით იქნება შემდეგ ანაზღაურებული გეგმა რჩება საქმიანი განხილვის თემად დარწმუნებული ვარ იანვრამდეც გეგმით დაზარალებული ბევრი რამე დაზარალებული ხო ყავს ამ ქვეყანაში დავიწყეთ და მე ბიტკოინი დაზარალებულებამდე მივედით და ეხლა შეიძლება რომ გეგმით სარგებლობის მიმღებთან რაოდენობასთან დაკავშირებით ბევრად საინტერესო საუბარი გვექნება მომავალში იანვრამდე ველოდებით კიდევ დაზუსტებებს და იანვრის შემდეგ უკვე მის განხორციელებას და ყველა იმ შედეგს რომელიც ამ გეგმას თან ახლავს ბატონ მამუკას დარწმუნებული რომ კიდევ არაერთხელ უმასპინძლებთ დღეს მადლობა სტუმრობისათვის მასპინძლობთ ასევე ვერიკოს ოხეშვილს რომელმაც ამ თემაზე ფაქტ-ჩეკისათვის სტატია მოამზადა მადლობა ზაზდა შენ საინტერესო მიმოხილვებისათვის თემამდე შემიძლია დავამშვიდობო მაყურებელს ჩემი ესეთი რა ჩვენ ჯერ არ გემშვიდობებით ბექას მით უმეტეს წინ საქმის კურსის ეთერი აქვს თუმცა ჯერ სარეკლამო პაუზა ველოდება და ახლა უკვე იკა ქარდოვამდე შემოგვიერთდეს რამდენიმე წუთში რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი.
ოქტომბერში თბილისი არქიტექტურის ბიენალეს მასპინძელია. პროექტის შესახებ 26 ივნისს გახდა ცნობილი, როცა ავტორებმა გერმანიაში საქართველოს საელჩოში მოკრძალებული პრეზენტაცია გამართეს. პროგრამა და კონფერენცია, რომელიც შემოდგომაზე იქნება, ძალიან ბევრ საინტერესოს მოიცავს და უფრო კონკრეტულად რას, ამას უკვე ლიკა ქარდავა თავის რუბრიკაში თბილისის არქიტექტურის ბიენალის დამფუძნებლებთან ერთად მოგვიყვება. ლიკა დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმრებს. დილა მშვიდობის ანა, დღეს ჩემი სტუმრები არიან საქართველოს თბილისის არქიტექტურის ბიენალეს დამფუძნებლები. ნამდვილად ესეთი საინტერესო ინიციატივაა და იმის შესახებ თუ რა ინსპირაციით შეიქმნა აღნიშნული კომპანია წამოწყება და რა გეგმები აქვს, ამის შესახებ თავად ჩემი სტუმრები მოგიყვებიან. გიგი შუკაკიძე, რომელიც არის თბილისის ბიენალეს დამფუძნებელი და ასევე ნათია კალანდარიშვილი. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ნათია, რა იყო ძირითადი ინსპირაცია? გასაგებია რომ დღეს ჩვენ ყველა მოქალაქე ასე ვთქვათ, დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ სახეზეა რაღაც გარკვეული ურბანული გამოწვევები, ასე ვთქვათ, ქაოტური განაშენია, იმ ფონზე, რომ ვთქვათ, აქტიურად ვითარდება უძრავი ქონების სექტორი, სახეზეა ბევრი საინტერესო მშენებლობა, ამის პარალელურად ბევრი ისეთი მშენებლობა, რომელიც სერიოზულ კრიტიკას იმსახურებს. ეს ყველაფერი ვითარდება ჩვენს ირგვლივ და ამ დროს ჩნდებით თქვენ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, გეგმებით და მიზნებით. რა იყო ძირითადი, ასე ვთქვათ, ინსპირაცია და რატო შეიქმნა ეხლა ეს წამოწყება? ჩვენ ვართ სხვადასხვა ასე ვთქვათ background-ის ინგლისურად რომ წარმომადგენლები, მე საჯარო სექტორის გამოცდილება მაქვს, ესე არქიტექტორი არის გიგი, ასევე არის ციკო და ოთო, ჩვენ 4 ვართ, რომლებიც ამ იდეის ირგვლივ გავერთიანდით. ალბათ მთავარი იყო, რომ ყველანი ერთად ვფიქრობდით, რომ რაღაცა აკლია ამ ყველაფერს და აკლდა ალბათ დიალოგი პრობლემებზე და არა მხოლოდ პრობლემებზე, დისკურსებზე, რომლებიც მიმდინარეობს საერთაშორისო ფონზე სხვადასხვა ქალაქებში, რა გამოწვევებს გაუძლოთ ქალაქმა და გარდაიქმნა, ასე ვთქვათ, სხვა შემთხვევებში და ამ ფონზე რაღაცა გაჩნდა ესეთი იდეა, რომ მოდი შევქმნათ პლატფორმა, რომელიც მოემსახურება არა მხოლოდ იმას, რომ რაღაცას ვისაუბროთ და უფრო ფართედ გავშალოთ. არამედ უფრო ვიწროდაც კონკრეტული თემის ირგვლივ გავერთიანდეთ. ბიენალე, როგორც იცით, არის 2 წელიწადში ერთხელ. 2 წელიწადში ერთხელ ჩვენ გავერთიანდებით ერთი კონკრეტული თემის ირგვლივ, რასთან და რამოდენიმე ღონისძიება იქნება ბიენალეს ფარგლებში, რომელიც ოქტომბერში, 26 ოქტომბერს, 28 ოქტომბრამდე და ვფიქრობთ, რომ ალბათ გავზარდოთ, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა ის არის მოთხოვნაც ესეთი არის. ჩვენ ახლა მოვიგეთ გრანტი, რომელიც არის შემოქმედებითი ევროპის და ამიტომ რაღაცნაირად ამ ევროპულ მობილიტის, რომელიც არის ესეთი ურთიერთკულტურული გაცვლითი ნაწილშიც ძალიან კარგად დაემთხვა ჩვენი თემა. თავი რა იყო, რომ 2 წელიწადში ერთხელ ვისაუბროთ იმ თემაზე, რომელიც ვფიქრობთ, რომ ძალიან საჭირო არის ახლა ქალაქისთვის და ამ შემთხვევაში ჩვენი თემა არის არ მხოლოდ შენობები არკმარა, რომელიც ეხება არაფორმალურ არქიტექტურას და არაფორმალური არქიტექტურა არის ის, რაც თქვენ ახსენეთ, რომ შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ არის ადამიანური ყოფის და ქცევის და ესეთი შედეგი. ეს არის რეალურად მე მომინდა მივაშენე, დავაშენე, გავიტანე, გამოვიტანე რაღაც. გავედი, გამოღმა და ესე შემდეგ. ანუ ეს არის რეალურად ის მოცემულობა, რაშიც ვითქვიფებით, ესე ვთქვათ, მაგრამ ქალაქი არ არის მხოლოდ არქიტექტურა, ქალაქს ადამიანებიც ქმნიან და ადამიანებს რაღაცა კულტურული მემკვიდრეობა გვაქვს და ამ მემკვიდრეობას მივყვებით. არ გქონდა რა თქმა უნდა ქალაქ მშენებლები დიდათ არ ყოფილვართ, როგორც უფრო მიწათმოქმედი ხალხი ვართ და ამიტომ ეს რაღაცა ბევრი შედეგთანაც კავშირში არის. თან ამას საბჭოთა მემკვიდრეობაც ერგო, სადაც ყველაფერი გეგმიური იყო და ადამიანს არ ქონდა დიდი თვითშემოქმედების უნარი და მაშინ თბილისში ნაკლებად იყო ესეთი ჩანართები. ანუ ეს ბოლო 25 წლის, ასე ვთქვათ, პროდუქტია, რასაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ხედავთ და რაც ვიტყოდი, რომ უფრო ღრმა 85-ში როცა დაიწყო საბჭოთა კავშირის დროს პერესტროიკა, რაც საბაზრო ეკონომიკაზე გადავიდა თითქოს სოციალური საბაზრო მოდელი, მაგში გაჩნდა ფაქტორი, როცა საკუთრების, როცა ადამიანს აქვს საკუთარი ბაღის და თავისი განაშენიანების, ესე ვთქვათ, თავისი პატარა სივრცის განაშენიანების გამოცდილება უფრო უფრთხილდება ალბათ კიდევ. ნუ აქ ბევრი ფაქტორი არის, ისო დაკვეთა არის და შემსრულება როგორ ხდება და ნუ ინსტიტუციური
ასე ვთქვათ, გამოცდილებაც ცოტა ნელ-ნელა მოსაპოვებელი გვაქვს და ჩვენი პლატფორმა არის ძალიან საინტერესო ვარიანტია რა კონკრეტულად ბიენალემ ამ შემთხვევაში რა კითხვებს უნდა გაცეს პასუხი და აი ეს კითხვები რაიმე კვლევას ეფუძნება თუ არა ამ შემთხვევაში ალბათ თქვენთან გადმოვალ შეკითხვით გიგი რა მოკვლევები ჩაატარეთ და რა ასე ვთქვათ პასუხებს ელოდებით ბიენალეზე და ასევე ვისგან ელოდებით ვინ იქნებიან მთავარი მოქმედი პირები ბიენალეზე მოგახსენებთ ანუ მოქმედი პირები და მონაწილეები არიან არა მხოლოდ არქიტექტორები და ურბანისტები არამედ ასევე სოციოლოგები, გეოგრაფები, ფსიქოლოგები არიან მონაწილეები აბსოლუტურად სხვადასხვა სფეროდან, რომლებიც ამ ჩვენს კონკრეტულ თემაზე არიან ორიენტირებულები და დაინტერესებულები. ასევე ჩვენ გვაქვს ამის გამო გვაქვს ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ტიპის ღონისძიება. შედგება სიმპოზიუმისგან, გარე და შიდა გამოფენებისგან, არის ასევე ადგილობრივ მაცხოვრებლებთან ერთად მოგახსენებთ, რომ ეს ბიენალე პირველი ღონისძიება ტარდება მთლიანად კლდანის მიკრორაიონში და ამიტომ იქაური ადგილობრივი მაცხოვრებლების ჩართულობა ძალიან აუცილებელი გახდა და რატო შეირჩა ესეთი პერიფერიული უბანი, როგორც არის კლდანი? იცით რა არის? აი, ძალიან მოკლედ რომ მოგახსენოთ, ანუ ჩვენი თემა არის არაფორმალური არქიტექტურა, როგორც გითხრათ ნათიამ და ინსპირაცია დაიწყო იმ ჩვენი უახლოესი 20 წლიანი, 30 წლიანი ისტორიის შემდეგ, რომ ესეთი სწრაფმა ქაოტურმა ურბანიზმის პროცესმა, ქაოტური განაშენიანების და მით უმეტეს საცხოვრებელი ერთეულების განაშენიანების პროცესმა გამოიწვია და კითხვის ქვეშ დააყენა ის ძირითადი საკითხები, რომლებიც უარყოფდნენ ადამიანის როგორც მთავარი დაკვირვების საგნის წინ წამოჩენას. ანუ მივიწყებული იყო ის, რაც პირველ რიგში ადამიანების ყოფიერებას და გამოცდილებას ჭირდება, რომ იყოსარეკლილი ამ საცხოვრებელ გარემოებში. ის რაც დღეს სახეზე გვაქვს ჩვენ, ეს არ არის ადამიანების დაკვეთა, არამედ არის სხვადასხვა გარე ფაქტორების მიზეზი, აი თქვენი აღმოჩენები როგორია. ძირითადი ანალიზის საგანი ამ ჩვენს პირველ ღონისძიებაზე არის დაკვირვება შენობაზე, როგორც პროგრამულ დაგეგმარებით ერთეულზე და შემდგომ შენობის მომავალ ცხოვრებაზე, ანუ ადამიანების მიერ უკვე ექსპანსირებულ, ანუ მათ მიერ უკვე ნასაზრდოებ ფორმებზე. ანუ განსხვავება ნაცხოვრებ და ნაშენ სივრცეებს შორის. და ძირითადი ჩვენი დაკვირვების საგანი თავიდან გახდა საცხოვრებელი ერთეული და ჩვენს გამოცდილებაში და ჩვენი ქალაქის ისეთ მნიშვნელოვან პრაქტიკაში მიკრორაიონები. ამიტომაც შევარჩიეთ მიკრორაიონებიდან ერთ-ერთი კლდანი, იმიტომ რომ ყველაზე ისეთი გაზვიადებული ფორმა აქვს, როგორც დამოუკიდებელ მიკროქალაქის ექსპერიმენტად იყო ეს დაპროექტებული და თვითონ ღონისძიების ფორმატს წარმოვიდგინეთ, რომ წდები ქალაქს და მიდიხარ მეორე მიკროქალაქში და მთელი დღე უთმობ და კონცენტრირებული ხარ ბიენალეს სხვადასხვა ღონისძიებებზე და მოგზაურობ ანუ ამ უბანში სხვადასხვა ადგილას გაჩენილ სხვადასხვა ღონისძიებებში. ძალიან საინტერესო. მე მაქვს კითხვა, როგორც გამოცდილ ადამიანებთან, რომლებსაც საკმაოდ ფართო ხედვა აქვს აი ამ ურბანული განვითარების კუთხით, თან თქვენ ხართ ოთხნი, საკმაოდ თქვენი, ასე ვთქვათ, წარსული შესახებ იცი საზოგადოება. საინტერესოა თქვენი როგორც ახალი თაობის, ახალი სისხლის ხედვები, როგორ შეიძლება ტრანსფორმირდეს აი ეს ურბანული ქაოსი და ჩვენ დავემსგავსოთ ისეთ დედაქალაქს და ზოგადად ისეთ ქალაქები გქონდეს, სადაც ადამიანებისთვის სიცოცხლე არის კომფორტული, სასიამოვნო, ჯანსაღი და ასე ვთქვათ მისასალმებელი. აი როგორ ხედავთ თქვენ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამისთვის? ცოტა ესეთი კითხვა ზოგადი, მაგრამ ალბათ გექნებათ
მე მაინც ალბათ ჩემ ჭრილში მაქვს მოსაზრება ვინაიდან საჯარო სექტორიდან მოვდივარ და უფრო პოლიტიკის სრულად სიმხრივ ხედავ რამდენად შესაძლებელია რომ ყველა კომპონენტმა რომელიც ქმნის ერთიან გარემოს იმუშაოს მათ შორის არის აუცილებლად აღსრულების ელემენტი საკანონმდებლო ჩართულობა საზოგადოებრივ ძალიან მნიშვნელოვანია ფიქრობ რომ განსაკუთრებით ქალაქ გეგმარებაში მნიშვნელოვანია სექტორების განვითარება როგორიც არის თუნდაც სამშენებლო სექტორი მაგალითად რომ მოვინდომოთ რომ გავხდეთ ენერგოუსაფრთხო უბანი არ გვყავს ასეთი მშენებლები არის ასეთი ინჟინერია დღეს ესეთი მოთხოვნადი არის ბაზარზე თუ არის ან თუნდაც ისე თქვენ ახსენეთ საცხოვრისი ძალიან კარგი იყო საცხოვრებლად არის ასეთი რეიტინგები მაგალითად livable cities ანუ livable city-ში ჩვენ ძალიან უკანა ვართ მაგრამ ძალიან რიგითობა ძალიან დარღვეული გვაქვს ნუ იმედი მაქვს რომ ერთ დღეს ვიმუშავებთ იმისთვის რომ ერთ დღეს მოვხდეთ ათეულში ნუ ძალიან ის არის ბევრია სამუშაო ბევრი არის მნიშვნელოვანი არის რომ დაკვეთა საზოგადოებრივი და აქედან პასუხი როგორც რასაც რეალურად ადგილობრივი თვითმმართველობა და არა მხოლოდ იმიტომ რომ არის საკანონმდებლო ცვლილებები გასატარებელი რომელიც მხოლოდ ადგილობრივ დონეზე არიჭრება და უკვე ამასრულებელ ხელისუფლებას ან საკანონმდებლო ორგანოს უკვე პარლამენტს ჭირდება რომ წარუდგინო ინიციირება მაგრამ ინიციირებების და ან რეალურად რაღაცა ცვლილებების დაწყება თუ არ დავიწყეთ არ მოხდება. Ჩემი პლატფორმა ვფიქრობთ რომ აი ამას ემსახურება რომ ყველა მულტიდისციპლინური არის და ყველა დისციპლინის აზრი გავითვალისწინოთ და ეს მოისმინოს იქ მომსვლელმა ადამიანმა და წარმატებას გისურვებთ. გიგი ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. მომავალშიც აუცილებლად თვალყურს მივადევნებთ, გავაშუქებთ სიამოვნებით. მაყურებელს კი ძალიან დიდი მადლობა ერთგულებისთვის, იმისთვის რომ უყურებდა ჩვენს რუბრიკას მთელი წლის განმავლობაში. საქმიანი დილის მთელს გუნდს ასევე ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ბედნიერი აგვისტო და წარმატებული ახალი სეზონი. გელოდებათ ლიკა უკვე ახალ სეზონზე ძალიან საინტერესო თემებით დასტუმრებით რა თქმა უნდა მადლობა დღევანდელი რუბრიკისათვის და საინტერესო სიახლეებისათვის ამას შემოდგომაზე აუცილებლად დაუბრუნდებით საქმიანი დილას კი ამით ვასრულებთ და ვასრულებთ ამ სეზონს ძალიან ბევრი საინტერესო სტუმრით ბევრი საინტერესო თემით და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი მაყურებლისათვის კიდევ ბევრი საინტერესო სიახლეს მოამზადებთ უკვე ახალი სეზონიდან განახლებული ეთერებით და რა თქმა უნდა განახლებული სპიკერებით და თემებით მადლობა მაყურებლებს ერთგულებისათვის ამით დღევანდელ ეთერსაც წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად ცოტა მოგვიანებით უკვე საქმის კურსის ეთერი ზუსტად 3-ზე ბექა პაციკატისთან და დათო ჯალაყონიასთან ერთად ბედნიერ დღეს და ბედნიერ აგვისტოს გისურვებთ